სამშვიდობის მოგესალმებით ჩვენი ყურები რეალურ სივრცეს მე ნინო ზაუდაშვილი ვარ. ცხეთა, თელავი, გორი, ახალციხე, ამბროლაური, ოზურგეთი, ზუგდიდი შეინარჩუნებენ თუ არა ქალაქები თვითმმართველი სტატუსს და როგორ გაგრძელდება დეცენტრალიზაციის პროცესი საქართველოში. დღეს სწორედ ამ თემაზე ვილაპარაკებ ექსპერტებთან, როგორც თბილისიდან, ასევე რეგიონებიდან. სანამ დისკუსიას გავხსნით, მოდით ერთად ვნახოთ ფაქტები, თუ როგორ იცვლებოდა ჩვენს ქვეყანაში სხვადასხვა ხელისუფლების დროს დამოუკიდებლობა დეცენტრალიზაციის მიმართ და შესაბამისად თვითმმართველობის რეფორმაც. 1991 წელს მრავალპარტიული მუნიციპალური არჩევნები ჩატარდა. 1992 წელს საქართველოს პრეზიდენტი ნიშნავდა რეგიონებში რწმუნებულებსა და რაიონებში გამგებლებს. 1995 წელს მიღებული საქართველოს კონსტიტუცია არ განსაზღვრავდა ქვეყნის ადმინისტრაციულ-ტერიტორიულ მოწყობას. საქართველოს პარლამენტმა 1997 წელს ადგილობრივი მართველობისა და თვითმმართველობის შესახებ ორგანული კანონი მიიღო. 1998 წელს მუნიციპალური არჩევნები ჩატარდა და ამით დეცენტრალიზაციისთვის სასტარტო პირობები შეიქმნა. 2006 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შედეგების ოფიციალური გამოცხადების შედეგად საერთოდ გაუქმდა ქვედა დონე, სოფელი, თემი, დაბა, ქალაქი და ერთადერთ თვითმმართველ და ტერიტორიულ ერთეულად მუნიციპალიტეტი გამოცხადდა. 2013 წელს საქართველოს მთავრობამ დაამტკიცა დეცენტრალიზაციისა და თვითმმართველობის განვითარების სტრატეგიის ძირითადი პრინციპები. 2014 წელს საქართველოს პარლამენტმა მიიღო თვითმმართველობის კოდექსი. რეფორმის ფარგლებში გაიზარდა თვითმმართველი ქალაქების რაოდენობა და დაიწყო მერების გამგებლების პირდაპირი წესით არჩევა. Როგორც ნახეთ, დღევანდელ ხელისუფლებას აქვს გაცხადებული პოლიტიკა დეცენტრალიზაციის მიმართულებით. Კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ 2013 წელს საქართველოს მთავრობამ დაამტკიცა დეცენტრალიზაციისა და თვითმმართველობის განვითარების სტრატეგიის ძირითადი პრინციპები, სადაც რეფორმის მიმართულებები და ეტაპები გაწერილია, ხოლო 2014 წელს საქართველოს პარლამენტმა მიიღო თვითმმართველობის კოდექსი. Ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ჩამობრძანდით, მობრძანდით და დღეს ჩვენ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ვსაუბრობთ. Უკვე ერთი თვეა გვესმის, ერთ თვეზე მეტია, გვესმის, რომ ცვლილებები შეიძლება შევიდეს თვითმმართველობის კოდექსში. ბატონო დავით, პირველ რიგში თქვენ მოგმართავთ, რამ გამოიწვია ცვლილებების აუცილებლობა და რას გულისხმობს ეს ცვლილებები? ჩვენ დავნიშნოთ, რომ ჯერჯერობით მუშაობა მიმდინარეობს იმ ჯგუფებში, რომელიც შექმნილია ერთის ხრ საქართველოს პარლამენტთან და რომელიც მუშაობს კონსტიტუციაში შესატანად ცვლილებებზე. კონსტიტუციაში ჩვენ გვაქვს სპეციალური თავი, რომელიც ადგილობრივ თვითმმართველობას ეხება და ამ თავშიც არის დაგეგმილი გარკვეული ცვლილებების შეტანა და არის მეორე ჯგუფი, რომელიც მუშაობს ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან და ამ ჯგუფის მიზანია სწორედ თვითმმართველობის კოდექსში, ანუ საქართველოს ორგანულ კანონში ცვლილებების შეტანა. ეს ცვლილებები რამდენიმე მიმართულებით არის მსჯელობა, ჯერ გადაწყვეტილებები რა თქმა უნდა არ არის, მაგრამ არის მოსაზრებები. პირველი მიმართულება არის მუნიციპალური მართვის ეფექტიანობის გაზრდა, რომელიც ერთის მხრივ გულისხმობს როგორც მენეჯმენტის ეფექტიანობას, ასევე ხარჯთა ეფექტიანობას. მეორე მიმართულება გახლავთ დასახლებათა დონეზე და თქვენ აღნიშნეთ, რომ 2006 წლის არჩევნების შემდეგ გაუქმდა პირველი დონის თვითმმართველობები, შესაბამისად დღეს იქ ადმინისტრაცია გვაქვს. სწორედ აი ამ დონეზე გარკვეული მოქალაქეთა მონაწილეობით ფორმების შექმნას და გაძლიერებას მმართველობითი სეგმენტის ამ დასახლებათა დონეზე. მესამე მიმართულება არის ზედამხედველობის და სამართლებრივი ზედამხედველობის ფორმების დახვეწა და ასევე საუბარია გარკვეულწილად აღმასრულებელ ხელისუფლების სტრუქტურაზეც. დღეისთვის იცით, რომ მერი არის ერთპიროვნული მმართველი აღმასრულებელი ხელისუფლების, ჩვენ არ გვაქვს იქ კოლეგიური ორგანო და ამ მიმართულებითაც მიდის მსჯელობა. ნუ ახლა ყველაზე უფრო მეტად აფიშირებული და განხილვის საგანი გახლავთ აი პირველ კომპონენტში გამოთქმული მოსაზრება, აი ამ შვიდი თვითმმართველი ქალაქის გაერთიანებისა. ხო, ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ აქ უფრო იურიდიული ტერმინი სწორი იქნება, ამ შვიდი თვითმმართველი ქალაქის გაერთიანება მომიჯნავე თვითმმართველ თემთან. თქვენ მიგაშინეთ, რომ ეს არის სწორი გადაწყვეტილება, თქვათ, აი თქვენი მოსაზრება როგორია? არა, ჩემი მოსაზრება ესე მარტივი არ არის, იცით? ჩვენ შევიძლია ეს მრავალასპექტიანი თემა არის და მისი ყველა ასპექტი უნდა განვიხილოთ. რა თქმა უნდა, თუ ჩვენ მიყვებით ხარჯთა ეფექტიანობას და მენეჯმენტის საკითხს, შეიძლება ამ გადაწყვეტილებას და ამ მოსაზრებას ჰქონდეს არსებობის უფლება, მაგრამ მხოლოდ ეს არ არის ერთადერთი რაკურსი, რითაც ეს საკითხი განიხილება. მოდით ყველა ასპექტს ცალ-ცალკე დაუბრუნდეთ შემდეგ, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ალბათ ყველას ექნება თავისი მოსაზრება ამასთან დაკავშირებით. უბრალოდ ჩვენ თელავში გადავიღეთ ერთი პატარა სიუჟეტი, გვინდა შემოგთავაზოთ და შემდეგ უკვე ყველა ის ასპექტი ცალ-ცალკე გავიაროთ ჩვენ სტუმრებთან ერთად. დარწმუნებული ვარ, რომ მათაც ექნებათ თავიანთი მოსაზრებები. თელავიდან გადაღებულ მასალას შემოგთავაზებთ ახლა.
ზოგადად თვითმართველობა ჩვენ ქალაქ ჩვენი ქალაქისთვის მოიტანა რამოდენიმე მიმართულებით სიკეთეები. ეს არის პირველი, მე რასაც მაგალითად აღნიშნავდი, არის ის, რომ მოქალაქეები საზოგადოება ჩაერთო თვითმართველობაში. ეს არის თელავის ცენტრი, სადაც ვდგავართ. ჩვენს უკან არის მაგალითად ხედავთ, თქვენს პარკი, ხო? Ай ეს პარკი ახალგაზრდების მიერ არის, თქვათ, დეკორაცია როგორ გაკეთებული იყო, თქვათ, რომელი ყვავილი დარგული იყო. Ай ბაღის იქით კიდევ არის ესეთი მოლბერტები, რომლებმაც მაგალითად ახალგაზრდების საინიციატივო ჯგუფი შეიკრიფა, სხვათაშორის შემდეგ ქალაქს მერის ინიციატივით სათათბიროცკი დაფუძნდა და მაგალითად თქვეს, რომ მოდი მოლბერტები ელენე ახვლედიანის ნახატებით მოვთათ თელავი. Проблемები არ აიდენტურია ერთმანეთის. ნაფარეულს უდგა სხვა პრობლემა, მე მიდგა სხვა პრობლემა. ნაფარეულს სხვა სიკეთე აქვს, მე მაქვს სხვა სიკეთე. თუ კი ეს თვითმართველობა გაუქმდება, რას მივიღეთ? ერთი დეპუტატი გვეყოლება, რომელიც არის 20000 ამორჩეველიან ქალაქს და ერთი დეპუტატი ეყოლება მაგალითად ისეთ სოფლებს, როგორც არის 200 ამორჩეველი. ჩვენ უნდა გადავდგათ ნაბიჯები დემოკრატიისკენ და უპირველეს ყოვლისა მე ფიქრობ აი ამ ნაბიჯებში არის დეცენტრალიზაცია. Და აქვე მინდა ვთქვა ერთი რამ, რომ ჩვენ ეკონომია უნდა მოვახდინოთ, თუმცა ეკონომია არ უნდა მოახდინოთ დემოკრატიის ხარჯზე. ჩვენ ეკონომია უნდა მოახდინოთ ბიუროკრატიის შემცირების ხარჯზე. აუცილებლად გადავალ ბატონ გიორგისთან მე შეკითხოთ, უბრალოდ ეგნატე, თქვენ ძალიან დიდი ხანი იკვლევთ და ძალიან დიდი ხანია უკვე მონიტორინგს ეწევით დეცენტრალიზაციის პროცესის კუთხით. მაინტერესებს თქვენი მოსაზრება საზოგადოების აქტიურობის და საზოგადოების ჩართულობის ვთქვათ კუთხით, რა შეიძლება, რა საფრთხეები შეიძლება დავინახოთ აი ამ ცვლილებების შემდეგ. მოგესალმებით რიგში, რა შეეხება მიკროფონი ახლოს. Რაც შეეხება თვითმართველი ქალაქ ზუგდიდის გაუქმებას, ამ შემთხვევაში მის გაერთიანებას თემის მუნიციპალიტეტთან მოყვება ის საფრთხეები, რომ შემცირდება მექანიზმები, რაც უზრუნველყოფს მოქალაქეების ჩართულობას და სწორედ ეს არის თვითმართველობა და არა რომელიმე აღმასრულებელი ორგანოს თანამდებობის პირის არჩევა. ეს უბრალოდ ამ ორგანოს მაღალ ლეგიტიმაციას ძენს, თორე ეს არ ნიშნავს დეცენტრალიზაციას. დეცენტრალიზაციას ნიშნავს უფლებამოსილებების გადმოცემა, რაც შეიძლება მეტი თვითმართველი ერთეული, რადგან რაც შეიძლება მეტი თვითმართველი ერთეული შემთხვევაში იქ გაერთიანებული საზოგადოების რაოდენობა ნაკლები იქნება, რაც უფრო ნაკლები იქნება საერთო ინტერესებზე შეჯერება, მით უფრო მარტივია. აი ხშირად ხელისუფლების წარმომადგენლებისგან ისმის ესეთი მოსაზრება, რომ ეს ემსახურება ხარჯების შემცირებას. შეიძლება გარკვეულწილად მცირე დოზით ადმინისტრაციული ხარჯები შემცირდეს, მაგრამ დღეს არსებული სისტემით არის შესაძლებელი იმისა, რომ არასამეწარმეო პირი მომიჯნავე მუნიციპალიტეტებმა საერთო დააფუძნონ 50-50%-იანი წილობრივით. მაგალითად ზუგდიდში არის ერთ-ერთი დასუფთავების ყველაზე დიდი IP, რომლის 50%-იანი წილისწობენი, ანუ 50-ნახევარ სუბსიდია, ნახევარ სუბსიდიას აკეთებს ქალაქ ზუგდიდის მუნიციპალიტეტი, ნახევარ თვითმართველი ზუგდიდის მუნიციპალიტეტი. ასევე შეიძლება სხვა IP-ების შემთხვევაშიც, რომელიც ზუგდიდის ადმინისტრაციულ ხარჯებს შემცირდეს. ეს უბრალოდ სისტემის ბრალი არა, ეს ჩვენი ბრალია იმ გაგებით, რომ ჩვენ ავირჩიეთ ადგილობრივი თვითმართველობის ორგანოებში ხალხი, რომლებიც არ მიუდგა მუნიციპალურ ბიუჯეტს, რაც შეიძლება უფრო რაციონალურად და მაქსიმალურად არ ეცადა იმას, რომ რაც შეიძლება მოზომილად დაიხარჯა და უფრო მეტი თანხები ბიუჯეტში ნაცვლად იმისა, რომ სუბსიდიებზე მიმართულიყო. მაგალითად ზუგდიდის ბიუჯეტი, ქალაქის ბიუჯეტი არის 20 მილიონი, საიდანაც 8 მილიონი არის სუბსიდია, ანუ IP-ებზე იხარჯება, საიდანაც ზუსტად 80% მიდის შრომით ანაზღაურებაზე. თუ ჩვენ ვამბობთ ხარჯების შემცირებაზე, შეუძლია ხელისუფლებას იფიქროს იმაზე, რომ დაუშვათ, როგორც თვითმართველობის კოდექსში არის განსაზღვრული ხარჯებთან მიმართება შრომითი ანაზღაურების მუხლი 25% არ უნდა აჭარბებდეს, მსგავს სახის ზედაზღვარი შემოიღოს იგივე სახით. ანუ მან შეიძლება თქვა მოინახოს ისეთი საშუალებები, შეიძლება დაიხვეწოს დღეს არსებულ სისტემაში, დაიხვეწოს იგივე საშტატო ერთეული ზედაზღვარი. მოდით დავფიქრდეთ, რამდენად პროპორციულია დღეს ის ზღვარი და მუნიციპალიტეტის უფლებამოსილებები.
ანუ მე მგონია რომ ეკონომიკურ ასპექტებს ჩვენ ცოტა მოგვიანებით დაუბრუნდებით ასევე იმიტომ რომ ეკონომიკური ასპექტების ერთ-ერთი ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანია ბატონო მიშა თქვენი მოსაზრებაც გვაინტერესებს გორის შემთხვევაში იქნება თუ არა ვთქვათ იგივე პრობლემის წინაშე დადგება თუ არა ვთქვათ საზოგადოება რომელიც ვეღარ იქნება ასეთი აქტიური თავის ქალაქის რას პრობლემების მოგვარების საკითხში ჩართული რა თქმა უნდა აბსოლუტურად ვეთანხმები წინა გამოსვლას უფრო მეცას დავამატებ თუ რაღაცა რესურსების ზემნა გვინდა და ვთქვათ გვინდა გავარკვიოთ ის თუ რატო არ არის ეფექტური, მაშინ უავეძებოთ სხვაგან და არა იმაში სად გახორციელდება და ქალაქი იქნება თუ არა დამოუკიდებელი. აუცილებლად უნდა მოვასილოთ პოლიტიკური და ცენტრალური ხელისუფლების ზეწოლა, იმიტომ რომ თუ ბევრი ხალხი მუშაობს ამ წუთში იმ აიპებში, რომელიც ეგან ახსენა, ეს იმიტომ მუშაობს, რომ დაასაქმეს ის პარტიული აქტივისტები და გაზარდა შტატები, ხო და ეს არ არის თქვა თვითმართველობის ბრალი არის. არა, სისტემის ბრალი არ არის. არა, სისტემის ბრალია, სისტემური ხარვეზე გოგი, იმიტომ რომ შევხედოთ, ხო, გორის საკრებულოში არის 15 ადამიანი. 15 ადამიანიდან მაჟორიტარი არის 5 ადამიანი. 10 არის ისეთი, რომელსაც ალბათ არავინ არ აერჩევდა. პირდაპირ არჩევნები რომ ყოფილიყო. ენტუში გორს მართავს 15-დან ხო მივიხვდით ხო ის თქვას მინდა. ამიტომ აქ რაღაცა ობიექტურობაზე და რაღაცაზე და ვთქვათ გავლენების მომენტზე ფაქტისაა ხო, იმიტომ რომ გორის საკრებულოში რეები მოხდა ყველა მერსაც ნახეთ ხო? იმიტომ რომ დაერივნენ რაღაცას მივიღეთ პარლამენტის მიკრომოდელი პოლიტიკური ზოგმა თავის პოლიტიკურ ტრამპლინას უნდა და გამოეყენებინა ვთქვათ გორის საკრებულო ზოგს თავის პოლიტიკური ეს ვთქვით პოლიტიკური დაპირისპირებები მივიღეთ და არა თქვათ კამათი იმაზე რა გაეკეთებინა და რითი წაეწიათ ქალაქი წინ. აი ამაში უნდა ვეძებოთ და არა ეს იმიტომ რომ ერთად არ შეიძლება ერთობლივი ესნაირი პრობლემები არ დგას ქალაქში და სოფელში. აბსოლუტურად განსხვავებული. ერთმანეთსგან შესაბამისად ერთიანი მართვა რაც გინდა დაარქვით ამას. გინდა გაერთიანება დაარქვით, გინდა დუბლირება დაარქვით. ეს არის ფაქტიურად ნუ ეგონება რომ ვიღაცას მოვატყუებთ, იმიტომ ეს არის გაუქმება სტატუსის. რაც გინდა ბატონო სანდრო, აი ხო აი ზუსტად დუბლირებაზე იყო საუბარი. ქალაქის მერი და მუნიციპალიტეტის გამგებელი. ამ ცვლილებების ერთ-ერთ თქვათ ლეიტმოტივად ზუსტად ეს არის რომ შეიძლება ორ ხელისუფლებიანობის საშიშროება მივიღოთ. ამ ცვლილების თქვათ მიზეზი თქვენთვის ეს არის რომ რამდენად ხედავთ და რატომ გამოიტანეთ ეს დასკვნა? არა, რა თქმა უნდა, ნამდვილად ეს არ არის ცხადია, სულ არც არ არის საუბარი იმაზე, რომ ხელისუფლებიანობა ან სხვა რაიმე. აბსოლუტურად ვეთანხმები განსხვავებით როცა ამბობთ, ქალაქს თავისი ინტერესები აქვს, სოფელს თავისი ინტერესები, რა თქმა უნდა ის ასე არის, აქცევები ჭრულ არსებობს საერთო ინტერესების, ხომ? ცხადია დგას საკითხები, აი ძალიან კარგი სიუჟეტი იყო, როცა აჩვენეს რომ აი ახალგაზრდა მიიღეს მონაწილეობა და თავის გემოვნებით მოასწრეს ეს პარტი. ანალოგიურად უნდა იყოს მდგომარეობა ნებისმიერ სოფელში, მაგრამ ნაფარეული ახსენეს. ნაფარეულის მოსახლეობასაც უნდა ქონდეს იგივე საშუალება და უფლება, რომ თქვათ თავისი სკვერი იქნება თუ პარკი ანალოგიური ფორმით მოასწროს. აქ არის საუბარი იმაზე, რომ არ შეიძლება თვითმართველობა გავაჩეროთ რაღაცა დონეზე და ჩავკეთოთ то тамати. არც ის არ არის მართალი, რომ რაღაცა დიფერენციაცია გავაკეთოთ და თქვა, აი მარტო ეს ქალაქები არის თვითმართველი ქალაქები და სხვაგან არის. თვითმართველობა ეს არის მოქალაქის უფლება, ხომ? მოქალაქის უფლება და არა თქვა რაღაცა სხვა რაიმეს უფლება. მოქალაქის უფლებები კი ყველგან თანაბარი არის. კონსტიტუცია გვეუბნება, რომ მოქალაქის უფლება დაცულია განურჩევლად, ჩამონათვალია რელიგიისა, ეროვნებისა, სქესისა და მათ შორის საცხოვრებელი ადგილისა. მოქალაქები სოფელშიაც ისევე უნდა განახორციელოს თვითმართველობა, როგორც უნდა განახორციელოს ქალაქში. თუმცა შეძლებს თუ არა თქვა ერთ შემთხვევაში ერთი თვითმართველობის მხოლოდ ერთი მენეჯერი, ესე მარტივად რომ თქვა და გასაგებად საზოგადოებისთვის, სოფლის და ქალაქის თქვა პრობლემების ერთიანად მართვას და ერთიანად მოვლას. ბატონ გერბი, თქვენ როგორ ფიქრობთ? კი ბატონო. ზოგადად გამომსვლელებს აი ამ ბატონებს ეთანხმებასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ როგორც ქალაქს ვთქვათ, გვაქვს ცალკე რაღაც სხვა პრობლემა, სოფელს აქვს ცალკე პრობლემა. ჩვენ ზოგადად საინტერესოა, საით მივდივართ, დეცენტრალიზაციისკენ თუ ცენტრალიზაციისკენ? აი მაგალითად ჩვენი ოპონენტები საუბრობენ ვთქვათ სამინისტროდან და აქვე მინდა ვთქვა, რომ მე მაგალითად როგორც ოპონენტ სამინისტროს არ უყურებ, პირიქით უყურებ როგორც პარტნიორს და ჯანსაღი პროცესები მიმდინარეობს, ხო? ჩვენ ვშელობთ, ანუ რაღაც ქირურგიული ჩარევა ჯერ არ მომხდარა, დაიწყო ის, რომ დიალოგი ვშელობა და აი დღესაც შეკრებილები ვართ და ამის ნათელი მაგალითია. თუმცა მაგალითად საუბრობენ ჩვენი ოპონენტები იმაზე, რომ სრულიად შესაძლებელია და პირიქით ეფექტური იქნება მართლობა, თუ კი გავაერთიანებთ ვთქვათ თემს და ქალაქს. ჩვენ გქონდა ეს თემი და ქალაქი გაერთიანებული და ამ გაერთიანებაში ჩვენ ნახეთ ისიკეთები, ვთქვათ, რა სიკეთეებიც გქონდა.
და აქაც უკვე დეცენტრალიზაციის პირობებში, როდესაც ქალაქი გამოეყო თელავი, ხო? ჩვენ ნახეთ ეს სიკეთეები. Მე ვფიქრობ, რომ ამაზე ვთქვათ, აი აზრი, რომ ტერიტორიული მდებარეობიდან გამომდინარე უნდა მოხდეს გაერთიანება, აი ესეთ წინადადებას მივაწვდი. მაგალითად, ჩვენ ახლა ვიმყოფები დედაქალაქში, ხო? და სარტიჭალა აქ ახლო სოფელი, არ ვიცი, არის ნორიო სოფელი, ხო? რატომ არ არის ერთად გაერთიანებული? აი მე მაგალითად ვიყავი ტერიტორიული ორგანოს რწმუნებული თელავში. მანამდე სანამ იყო, ვთქვათ, რეფორმა შევიდოდა ძალაში. Და ერთ-ერთ სხდომაზე გამგებელთან ესეც საუბარი იყო, რომ ჩემ კონკრეტულ ტერიტორიულ ორგანოში იყო ბიბლიოთეკას რაღაც პრობლემები ჰქონდა. Და მე დავაყენე ეს საკითხი, რომ ბიბლიოთეკა გავკეთებინა. 25 ტერიტორიული ორგანოს წარმომადგენელი ვიყავით. ა 25 ტერიტორიული ორგანოდან 21 იყო სოფლის ტერიტორიული ორგანოს წარმომადგენელი. 4 ვიყავით ქალაქის ტერიტორიული ორგანოების ორგანოს წარმომადგენლები. ჩვენ ვერ გავიტანეთ ჩვენი ქალაქის ინტერესი და თქვენს რომ ისტრა, მოდი აი ამ ფული, ეს ფული მიმართოთ, თქვათ, აი ვენახებ სახნავსათეს მიწებთან მისასვლელი გზების მოსახრეშოთ. Და მე ნუ რაღაც განან არც კამათო. შეიძლება ქალაქმა ასე თქვათ, უხეშად თქვათ, შეჭამოს თქვათ სოფლის ინტერესი, შეიძლება ასე რამე. Კიდაც გნებავთ საკრებულო იყოს, ხო? საკრებულოში როგორ შეიძლება გინდაც გაგვიზარდონ ჩვენ, აი მაგალითად ჩვენ გქონდა ხოლმე ეს იყო 2014 წლამდე ერთი დეპუტატი ქალაქს, სადაც არის 20000 ამორჩეველი და თეთრი წლებია სოფელი, სადაც 150 ამორჩეველია და 150 ამორჩეველსაც ჰქონდა ერთი. შესაძლებელია დღეს თქვა სამინისტრომ გითხრას, რომ კი ბატონო თქვენთან გავზდი და თქვა ხუთი დეპუტატი ყავდეს. ჩვენ რო ხუთი გვეყოლება და 25 რო ეყოლება თემს, 5-25-თან არ არის. სოფლის პრობლემები ერთმანეთს გავს. რაღაც დონეზე შეიძლება აი ორ სოფელსაც კი არა აქვს ერთნაირი პრობლემა, თუმცა მგზავსი პრობლემები აქვთ. ქალაქს ჩვენ სულ სხვა პრობლემები გვაქვს. როდესაც საუბრობენ ეფექტურობაზე. როგორ შეიძლება ეს პოზიცია გავიზიაროთ ეფექტურობასთან დაკავშირებით, როდესაც ერთი კონკრეტული მენეჯერი, ამ შემთხვევაში ქალაქის მერი, ვთქვათ, მუშაობს კონკრეტულად ქალაქზე და სოფელზე არ ამუშავებს, ანუ იმ სხვა პრობლემებზე არ ამუშავებს. ანუ შეიძლება არც იყოს კვალიფიკაცია, ვთქვათ, ხო, რომ განსაზღვროს საჭიროებები. ერთია, რომ კი ბატონო, შეიძლება კვალიფიკაციაც იყოს, შეიძლება ძალიან კარგი მენეჯერიც იყოს, წარმატებული მენეჯერიც იყოს და ავიღოთ და დაუშვათ, რომ ჩვენ ყავს ძალიან კარგი მენეჯერი და ვიტყვი მაგალითად თელავის მერი პლატონ კალმახელიძე რეალურად ძალიან კარგი მენეჯერია, იმიტომ რომ დაადასტურა თავის თქვა უნარი მენეჯმენტში, შეძლო ის რომ საზოგადოების ჩართულობა გაზარდა თვითმართველობაში, სათათბირო შექმნა, ახალგაზრდა სათათბირო შექმნა, ჩვენ როგორც არასამთავრობო ორგანიზაციებს დაგვიძახა მოსახლეობას ხდება რაღაცა, მაგრამ იმავდროულად ძალიან რთულია ეფექტურობაზე როგორ შეიძლება ვისაუბროთ, როდესაც პრობლემა სოფელს უდგას სხვა. მე ქალაქის მოსახლეს, როგორც ქალაქში მცხოვრებს, მიდგას სხვა. გასაგებია, რომ გინდაც, მაგალითად, არ ვიცი, ავიღოთ, რომ დღეს არის ბიუჯეტი ქალაქ თელავის 10 მილიონი და დაახლოებით 10 მილიონი ლარი არის თემის და შევაერთეთ ახლა ეს 20 მილიონი და გნებავთ 30 მილიონი. წარმოუდგენლად მეჩვენება, გონიათ პრობლემები არ იქნება, პრობლემები კიდე იქნება. ჩემი პოზიციაა და ეს ამ პოზიციაში ვარ მყარი, თუმცა მინდა აქვე თქვა, რეგიონული განვითარების სამინისტროსთან საწინააღმდეგო არაფერი არ ამბობს. პირიქით, მე მესმის მათი, რომ გვეუბნებენ ისტრა არის, ჩვენ ვართ გაჭირებული ქვეყანა და ჩვენ გვიჭირს. მე ცოტა ხმები, კი ბატონო, ძალიან ცუდია, მაგრამ რეალობაა, რომ ჩვენ გვიჭირს. მაგრამ ჩვენ აი ეს ეკონომია არა, ვთქვათ, დეცენტრალიზაციის ხარჯზე, არამედ უნდა განვახორციელოთ სწორედაც აი იმ ბიუროკრატიის ხარჯზე. და ძალიან მარტივ მაგალითს გეტყვით ერთსაც და დავასრულოთ. მაგალითად საკრებულო 15 კვადრატული კილომეტრია თელავი. საკრებულოს თავმჯდომარე მისას თავს უფლება ავტომობილი შეიცვალა, როგორც კი მოვიდა ხელისუფლებაში. მოადგილეს უყიდა, რომელსაც არ ახონდა ავტომობილი და ასე თქვა დაასაჩუქრა. აი ამას შევამცირებდი. შევამცირებდი მაგალითად გამგებლის მოადგილებს. არ არის საჭირო, აი აქ არ ვიცი სტუმრებიც არიან, მოწონა. ანუ ოპტიმიზაცია შეგვიძლია სხვანაირადაც. აი მაგალითად ერთსაც ვიტყვი კიდე. კეთილმო. ოღონდ ეკონომიკურ თემაზე ჩვენ ცოტა მოგვიანებით შეგვიძლია რომ ვისაუბროთ. კი ბატონო, და აი ერთს დასკვნ ამ ბლოკში ასე ვთქვა, დასკვნ ნაწილში ვიტყვი, რომ მე მაგალითად როგორც არასამთავრობო ორგანიზაცია, როგორც უბრალოდ თელაველი, მზადა ვარ მაგალითად რეგიონული განვითარების სამინისტროსთან, მინისტრთან, რომლის კომპეტენციას მე მაგალითად კითხვის ნიშანს არ უსვამ და პირიქით, მზადა ვარ, მოტივირებული ვარ, რომ მასთან ვიყავ. თქვენ რეკომენდაციები წერი შეესაბამება. ხმა, მანაც მითხრა საკუთარი ჩვენ გვითხრას მოსახლეობა საზოგადოებას. ჩვენ პრინციპში ამ საჯარო დისკუსიებს სწორედ ამ თემასაც უძღვნით, რომ რა შეიძლება მეტი აზრი იყოს, თქვა, წარმოთქმული და მეტი რეკომენდაცია გაცემული იგივე სახელმწიფოს მიმართულებით, რომ თქვა, უფრო ეფექტური იყოს დეცენტრალიზაციის პროცესი. ბატონმა რეზომით ხოვა სიტყვა თქვენ სწორედ ის
შემთხვევა ხართ, როცა ალბათ ქალაქის პრობლემები და ქალაქის, ვთქვათ, საჭიროებები აბსოლუტურად სხვა არის, მე თვითონაც ხეთ არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, თლიანად მთელი ქალაქი და ასე შემთხვევაში ალბათ ცოტა კიდე უფრო განსაკუთრებულ პირობებში ხართ. რა თქმა უნდა, გეთახმებით. დავეთახმები გამოსვლელების ნათქვამს. თემს გააჩნია სხვა სოციალურ-ეკონომიკური გამოწვევები, ქალაქს გააჩნია სხვა გამოწვევები. მით უმეტეს, როცა საქმე ეხება მცხეთას. მაგრამ სოფლიო კულტურული მემკვიდრეობის წევრობა ჩვენ კიდევ სხვა თემებს გვავალდებულებს და ძალიან სპეციფიკური თემა კულტურული მემკვიდრეობის ინტეგრირებული მართვა ნიშნავს სხვა სპეციფიკას, სხვა მიმართულებას, ტურიზმის განვითარებაზე ზრუნვას. ხან ცხეთაში მოიხსენებათ ქარხნები ვერ იქნება ვერ იმუშავოს ჩვენ ვართ ძირითადად ტურიზმზე ორიენტირებული და კულტურული მემკვიდრეობის დაცვაზე რა თქმა უნდა. უბრალოდ მე მინდა უფრო ცოტა გლობალურად შევხედოთ თემას, ჩვენ ლაპარაკობთ ოპტიმიზაციაზე, ცით როგორ არის მეხუთე მოწვევის საკრებულოა ახლა და ფაქტობრივად გამოდის რომ საქართველოსში ტარდება ექსპერიმენტები თვითმმართველობასთან დაკავშირებით. ხო, თვითმმართველობა მაპატიე და პავლოვის ძაღლი არ არის, მუდმივად ექსპერიმენტებს ვატარებდეთ და ოპერაციებს ვახორციელებდეთ. თვითმმართველობა ის ფაქიზი თემაა, რომ ნაბიჯ-ნაბიჯ უნდა მივდიოდეთ განვითარებისკენ და უკან არ უნდა ვიხევდეთ. ჩემი აზრით, ეს არის უკან გადადგმული ნაბიჯი, რომ ხდება თვითმმართველი ერთეულების შემცირება ამ შემთხვევაში. რაც არ უნდა დავარქვათ ვაერთიანებთ, ახალ-ახალი ტერმინები შემოდის, ეს არის უბრალოდ მე ვფიქრობ, რომ პრობლემის შეფუთვა. ჩვენ თუ იმას ფიქრობთ, რომ თვითმმართველობა უნდა განვითარდეს, იმასაც უნდა ვიფიქროთ, რომ სწორი ფისკალური პოლიტიკა ქონდეს, დეცენტრალიზაცია სჭირდება, ფული. თვითმმართველობა სჭირდება თანხები. ჩვენ თუ გვექნება დეცენტრალიზაციას უნდა ქონდეს თანხები. უფულოდ თვითმმართველობა ვერ იმუშავებს. ჩვენ უნდა ქონდეს იმის საშუალება, რომ მოსახლეობის ინტერესების შესაბამისად გავაკეთოს სწორი გადაწყვეტილებები და სწორი მიმართულებები აორჩიოთ. ამიტომ ვიძახი, რომ აი ეს თვითმმართველობაში მიმდინარე ერთი თვითმმართველობა, მეორე ორდონიანი, ერდონიანი, ეხლა კიდევ რაღაც იცვლება. თავობას უნდა ქონდეს მიზანმიმართული სწორი თანმიმდევრული პოლიტიკა. დღეს ხედავთ, რომ მით უმეტეს მას დეკლარირებული აქვს, რომ ის მიზნებს დღეს მაგალითად მოპირდაც ხედავ როგორ საკრებულოს წევრი, რომ არა თანმიმდევრულად ვიქცევით. ჯერ გამოიყო. აი მაგალითად ერთ მაგალითს მოვიყვან. გაიყო წინა არჩევნებში გაიყო ცხეთის თემი, თემად და ქალაქის საკრებულოთ, ცხეთის მუნიციპალიტეტ ქალაქისაც და თემის. ისე მოხდა, რომ ცხეთის ჯვარი მოხდა თემის შემადგენლობაში. ეხლა იუნესკო პირდაპირ გვავალდებულებს და რეკომენდაციას გვიწევდა და ეხლა გვავალდებულებს ცხეთის ჯვარი უნდა იყოს, რა თქმა უნდა, იმ კულტურული მემკვიდრეობის სივრცეში, რომ ეს სამი გამორჩეული მარგალიტი ჩვენ სოფლიო თვითმმართველობის სვეტიცხოვლის ჯვარი და სამთავრო ერთ სისტემაში უნდა იყოს მოქცეული და ინტეგრირებული მართვის ერთ მექანიზმში უნდა იყოს. რაღაზე ვშლიდით, არ რაღაზე ვაწყობთ. ბატონ გოგა, თვით თუ არა თქვენ რომ ეს როგორც ბატონ რეზო ამბობს, შეიძლება ჩაითვალოს უკან გადადგმულ ნაბიჯად და ეს არ არის თანმიმდევრული მიყოლა, თქვა, დეცენტრალიზაციის პროცესების. კი ბატონო, მოგესალმებით, ნინო, მივესალმები რეალური სივრცის მაყურებლებს. მე დავიწყებდი უშუალოდ იმ პროცესის აღწერით, რა პროცესი წინ უძღოდა ზოგადად თვითმმართველობის რეფორმას 2013-15 წლებში. კერძოდ ეს აქვე გავიხსენებდი ქართული ოცნების საარჩევნო დაპირებას 2012 წლის საარჩევნო პროგრამიდან ამონარიც გავაცნობ კონკრეტულად ჩვენს მაყურებლებს. ეს გულისხმობს შემდეგ რამეს, რომ სოფლების, თემების და ქალაქების თვითმმართველობის გაუქმების გამო თვითმმართველობა იმდენად დაშორდა მოსახლეობას, რომ ვეღარ ახერხებს თუნდაც იმ მცირე მომსახურების გაწევას, რის უფლებასაც და ვალდებულებას ჯერ კიდევ შემორჩა. ეს არის ამონარიტი კონკრეტული საარჩევნო პროგრამიდან და შემდეგ უკვე თქვენ ახსენეთ 2013 წელს დეცენტრალიზაციის კონცეფცია, რომელიც კონცეფციის ფარგლებშიც უკვე სახელმწიფომ განაცხადა თავის დეკლარირებული პოლიტიკის შესახებ. და ამ დეკლარირებულ პოლიტიკაში მოხდა კონსენსუსი, რეალური კონსენსუსი. ეს კონსენსუსი იყო სახელმწიფოს ეკონომიკურ ინტერესებს და სახელმწიფოს დემოკრატიული განვითარების ინტერესებს შორის. რომელიც პირდაპირ კავშირშია დეცენტრალიზაციის. კი, და ეს კონსენსუსი გულისხმობდა იმას, რომ რეფორმის პირველ ეტაპს ერთ-ერთი, რადგან თემა შეეხება დღევანდელ ამ საკითხს, ერთ-ერთი კომპონენტი იყო ამ კონსენსუსის ის, რომ შესაძლებელი იყო ქალაქების გამოყოფა, თუნდაც მაგალითად 10000, 15000 მაცხოვრებლით, მაგრამ ეს იყო რეგიონალური ცენტრების მიხედვით გამოიყო პირველ ეტაპზე და 7 თვითმმართველ ქალაქს გაუჩნდა რეალურად სათავისი პატრონი, საკუთარი პატრონი და 7 თვითმმართველ თემს გაუჩნდა საკუთარი პატრონი გამოუჩნდა. რეფორმის საწყისი წერტილი უკავშირდებოდა ამას ზუსტად. ერთის მხრივ ჩვენ გვერდგო ნაციონალური მოძრაობის ცენტრალიზებული სისტემა, როგორც მემკვიდრეობა და რაც არ უნდა ბედის ირონია იყოს, დღეს ხელისუფლება
იცავს სწორედ ამ სისტემას, რომელიც გვერდგო ჩვენ მემკვიდრეობით ნაციონალური მოძრაობიდან. და მეორე მხრივ, ქართული ოცნების საარჩევნო შეპირება, რომელზეც მე ვისაუბრე, აი ამ შეპირების მხარდასაჭერად დღეს ნაციონალური მოძრაობა მაგალითად რეგიონებში ხელმოწერებს აგროვებს, რაც ძალიან დიდი ველის ირონია, მინდა გითხრათ. და ხოლო მთავრობის განცხადებული გეგმა, რომელზეც ბატონმა დავითმა მელუა მახსენა, რომ ეს შესაძლებელია იყოს და განიხილება ესეთი იდეა იმასთან დაკავშირებით, რომ ქალაქი და სოფელი გახდება ერთი მენეჯმენტის ქვეშ. ეს კონკრეტულად გულისხმობს ცენტრალიზებას, ეს გულისხმობს იმას, რომ ჩვენ ახლა რაც არ უნდა ვიმსჯელოთ იმაზე, სოფლებში შევტენით ქალაქს, თუ ქალაქში შევტენით სოფლებს, ეს არის აბსოლუტურად ერთი და იგივე. ჩვენ შეიძლება სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციის წარმომადგენლებს ხშირად გვეუბნებოდნენ, რომ თქვენ ვერასხავებთ ერთმანეთისგან ეფექტიანობას და ეფექტურობას, მაგრამ ჩვენ ერთმანეთისგან ვასხავებთ და გვესმის, რომ შესაკრებთა გადანაცვლებით ჯამი არ შეიცვლება და ეს მოხდება ერთი გზით თუ მეორე გზით. ეს ნიშნავს აუცილებლად იგივე სისტემაზე დაბრუნებას, რომელი სისტემიდანაც ჩვენ გამოვედით. სოციალურ ასპექტთან დაკავშირებით, ბატონ დავით, თქვენთან გადმოვდიოდი სწორედ ამ შეკითხვით. ახლა სოციალური ასპექტი ამ ცვლილებების, თქვათ, აი თქვენ როგორ ხედავთ, რამდენად იქნება, თქვათ, უფრო მოდი ერთ რამეზე შევთანხმდეთ. მე თუ აზრი არ დავასრულე, ვერ დაარჩება მაყურებელს თავისუფლება იმის შესახებ, რასაც ვამბობ. კი ბატონო, შეგიძლიათ დაასრულოთ აზრი, გისმენთ ყურადღებას. დავასრულოთ ეგ აზრი. პირველი ეს არის, მე აღუწერე პროცესი თუ მოსაზრებებთან როგორ მივიდა ის ადამიანები, ვინც მონაწილეობდა დისკუსიაში. ერთი მხრივ არის ეფექტიანობისა და ეფექტურობის ასპექტი, მეორე მხრივ არის დემოკრატიზაციისა და მონაწილეობის ასპექტი. მოსაზრებათა შეჯერების შესახებ ორი ასპექტი უნდა აიწონოს, მოიძებნოს მათ შორის ბალანსი და შემდეგ იქნას მიღებული გადაწყვეტილება. დღეს ჩვენ ვსჯელობთ მოსაზრებებს. რაც შეეხება სოციალურ ასპექტებს, რა თქმა უნდა, თვითმმართველობის უფლება, თვითმმართველობის უნდა დავასრულებინო და შემდეგ შეგიძლიათ დასვა შეკითხვა. თვითმმართველობის უფლება არის ინვარიანტული, რასაც ნიშნავს, რომ თუ ქალაქ თელავში, თელავის თემს აქვს თვითმმართველობის უფლება, ზუსტად ასეთივე უფლება გააჩნია ქალაქ ბორჯომის თემს, რომელიც თვითმმართველი ქალაქი არ გახლავთ და არის მუნიციპალიტეტის ცენტრი. თუ ასე მივდივართ, მაშინ საქართველოში არის გაცილებით მეტი ურბანული დასახლება, ვიდრე 7 ეს ეგრეთ წოდებული თვითმმართველი ქალაქია. რატო ეგრეთ წოდებული, ამასაც დავაკონკრეტებ. მაგრამ ასევე არის 1200 საქართველოს დღევანდელ მთავრობის ქვეშ ყოფკონ ტერიტორიაზე სასოფლო თემი, რომელშიც მაცხოვრებელ მოსახლეობასაც ასევე სრული უფლება აქვს თვითმმართველობას. აქედან გამომდინარე, ჩვენ როცა ვსაუბრობთ თვითმმართველობაზე, უნდა აღვნიშნოთ, რომ მხოლოდ 7 ქალაქში ან თუნდაც 12 ქალაქში თვითმმართველობის ყოფნა არ ყოფნა არ განსაზღვრავს არც დეცენტრალიზაციის ხარისხს ქვეყანაში და არც თვითმმართველობის განვითარების პროცესს. მაგრამ გაუქმებული პროცესი არ არის საუბარი გაუქმებაზე, ამას ვამბობ რა. ჩვენ ეხლა უნდა ვისაუბროთ, შევთანხმდეთ ტერმინებზე, ხო? მე არ მითქვია, რომ უნდა გავაუქმოთ. მე ვთქვი, რომ არის მოსაზრება ერთი მხრივ ეფექტიანობის, ხარჯის ეფექტურობისა და მართვის ეფექტიანობის, მეორე მხრივ დეცენტრალიზაციისა და დემოკრატიზაციის. არც ერთი ამათ შორის თუ ბალანსი არ მოიძებნა, თუ მხოლოდ წავალ დემოკრატიზაციისა და დეცენტრალიზაციის გზით და არ იქნება მართვის ეფექტიანობა და ხარჯთა ეფექტურობა, მივიღებთ არარა თვითმმართველობა, სადაც იქნებიან არჩეული ადამიანები და მოსახლეობა ვერანაირ სარგებელს ვერ მიიღებს და საბოლოოდ მივიღებთ თვითმმართველობის დისკრედიტაციას. მაგრამ თუ მხოლოდ ხარჯთა ეფექტიანობით წავალ, მაშინ შეიძლება მთელი მაშინ ცენტრალიზაცია შეიძლება იყოს ყველაზე ეფექტური. ამიტომ გადაწყვეტილების მიმღების ტვირთი არის ამის შორის ბალანსის მოძებნა. ამ მხრივ, აი ეს დისკუსია რაც მიდის, ის აქტიობა, რასაც სამოქალაქო სექტორმა გამოიჩინა, აქტიობა, რომელიც მიდის თვითმმართველ ერთეულებში, აი ამ 7 ქალაქში მოსახლეობა ხელმოწერებს აგროვებს, ეს საკმაოდ კარგი და წასახალისებელი პროცესია. მე ამაში ვერანაირ ნეგატივს ვერ ხედავ. პირიქით, და მე ასევე უჭერ მხარს და ძალიან ბევრი, რომ გადაწყვეტილებები იყოს ფრთხილი, კარგად აწონდაწონილი და ძალიანად არსობრივად. კი ბატონო, გავასრულებინოთ. კი ბატონო, საპირისპირო არგუმენტია ლიზას და შემდეგ გიორგი და ბატონი კოტე აუცილებლად იგივე. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა ამ თემის წამოწევისთვის. თუმცა მე აი რა ვიცი, ძალიან მნიშვნელოვანი აქცენტები უნდა გაკეთდეს აქ. ერთი ბატონო დათო, თქვენ საუბრობთ, რომ მიდის მსჯელობა. პირველი, ძალიან საინტერესოა, თუ ასოციო ორგანიზაცია აკეთებს განცხადებას და ესეთი მსჯელობა
მიდი სადღაც თურმე სამინისტროში არსებობს რაღაცა ჯგუფი, მაშინ რატომ ეს ასოცი ორგანიზაციის არც ერთი წარმომადგენელი იმას ვერ იმსახურებს, მოქალაქე არ არის და ვერ იმსახურებს ხელისუფლების ყურადღებას, რომ თუნდაც შეგხვდეს ხელისუფლება და დაგველაპარაკოს რაზე მიდის მსჯელობა. ერთი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო. მეორე რა, აი იცით რა არის, აი რაღაცა ესეთი, ხო, თუ ჩვენ საუბრობთ, არ ვიცი, იმაზე, რა ქვია, ეფექტურობაზე თუ დემოკრატიაზე, გადაწყდა ძალიან კარგად და მწყობრად გადაწყდა ის, რომ შვიდი ქალაქი გახდა თვითმმართველი ქალაქი. დიდი მადლობა, ბატონდათ, რო ახსენეთ ბორჯომი, ვახსენოთ ხაშური და ვახსენოთ ასევე სხვა ქალაქები. ნამდვილად ხელისუფლებას მაშინ სურდა უფრო მეტი, ასე ვთქვა, თვითმმართველი ქალაქის ჩამოყალიბება და პირიქით განვითარება, ქვეყნის განვითარება, ქალაქს თავისი ხელისუფლება ჭირდება, სასოფლო დასახლებას თავისი ხელისუფლება ჭირდება. მნიშვნელოვანი იყო, როდესაც ეს პროცესი დაიწყო, პარალელურად მომხდარიყო მსჯელობა და ადგილობრივ თვითმმართველობის ეროვნულ ასოციაციას მუდმივად მონიტორინგი გაეკეთებია და უფრო მეტი საჯარო დისკუსია წარემართა. სად ვართ? ეფექტურად იმართება? უფრო მეტი ხო არ გავაკეთოთ? როგორ დავეხმაროთ? ანუ ყველა არსებობდა საერთოდ რა თქმა უნდა, პასუხისმგებლობა ხელისუფლების, ყველაფერს თავი რო დავანებოთ. როდესაც იწყებს პროცესს, გაცემა, შეიძლება ამ პროცესის აესე, არ ვიცით, მე ლიზა, მოდით მოვისმინოთ პასუხი და შემდეგ დანარჩენი აუცილებლად აუცილებლად ყველას მოხსენ საშუალება. და ხوارჯობია რომ მე რეპლიკა. მაშინ რეპლიკა უცბად და შემდეგ ჩემთვის მაგალითად, როგორც მოქალაქისთვის, რომელიც თქვა სახელმწიფო ხელისუფლება მეუბნება, რომ ჩვენ მივდივარ დეცენტრალიზაციის გზაზე, არგუმენტად არ გამოდგება ის, რომ იცი რა, შენ როგორც თელავენი ვერ გაგიშვებ, იმიტომ რომ ხაშური არ არის თქვა თვითმმართველი და ამავდროულად. ჩვენ უნდა დავიწყოთ და ჩვენ ის კარგად უნდა გავითავისოთ, რომ მაგალითად წინა გამოცდილებები, ხო, ნაციონალურმა მოძრაობამ პრაქტიკულად თვითმმართველობები დაგვიშალა, რომ რაღაცდან დავიწყოთ, რაღაც ნაბიჯები გადავდგათ. და სწორედაც ეს ნაბიჯები იყო ბატონ დავითის, რომ თქვა შვიდ ქალაქში დაიწყო. თორე საბოლოო ჯამში არათუ ხაშური, იგივე ნაფარეულიც, აი ბატონ მახსენმა, ნაფარეულის თვითმმართველი უნდა იყოს და სხვა თქვა დასახლებების უნდა იყოს თვითმმართველები. ლიზის რაც შეეხება, ლიზისაც მინდა გამოეხმაურო, ზოგადად ჩემთვის, არ ვიცი, ეს ჩემი აზრია და ჩემი პოზიცია, რომ სწორედაც ხელისუფლების სურვილი, მე ასე მგონია და მე ასე ვხედავ, არის ის, რომ მოქალაქეები და ჩავერთათ აი ამ პროცესში და ჩვენ ასე ვთქვათ, მსჯელობის შემდეგ მივიღოთ. მაგალითი შემიძლია მოიყვანო, მაგალითად იგივე 2006 წელი, რომ ჩვენ ვიცით ნაციონალურმა მოძრაობამ ქირურგიულად ასე ისე რომ ვთქვათ, ჩვენ ამის საშუალებაც არ ქონდა საუბრის, აი ესე ვთქვათ, წაგვართო თვითმმართველობა. დღეს არის საშუალება და იმეც ვიტოვებ, რომ დიახაც რეგიონული განვითარების სამინისტრო დაგვიძახებს, არ ვიცი, შევიკრიფებით რაღაც ფორმატი მოიძებნა. ჩვენ ნებისმიერ შემთხვევაში დაგითმობთ რეალური სივრცის საეთერო დროს, ნებისმიერ დროს ამ თემაზე სასაუბროთ, იმიტომ რომ ჩვენ ვთქვით, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა. მოდით, ბატონ დავით, ბარე მოусმინოთ მაიასაც აუცილებლად შეიძლება. დიახ, დიახ, მოგესალმებით და დიდ მადლობას მოგახსენებთ, რომ ამ საკითხზე დისკუსიაში ვართ ჩვენ სამოქალაქო საზოგადოების წევრები და სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციების წარმომადგენლები, კონკრეტულად იმ ორგანიზაციის, რომელიც ერთ-ერთი იყო შეუერთდა პეტიციას, ეს გახლავთ დემოკრატიული ჩართულობის ცენტრები და მე ამ შემთხვევაში საუბრობ არა მხოლოდ თელავის, არამედ მათი ქალაქის სახელით, რომელსაც აქვს უკვე ეს გამოცდილება. ჩვენ ბატონ დავით თქვენთან ერთად ვაკვირდებით ამ პროცესს 2011 წლიდან და ძალიან კარგად გვახსოვს თქვენი ძალიან საინტერესო მოხსენებები და ლექციები სწორედ იმაზე, თუ რა მნიშვნელობა აქვს თვითმმართველობას დემოკრატიისთვის, რა მნიშვნელობა აქვს თითოეული მოქალაქის ჩართულობას. ამაში და ჩვენ გავზარდეთ ეს სამოქალაქო საზოგადოება მეტნაკლებად. სამოქალაქო საზოგადოება მიეჩვია იმას, რომ ის პირდაპირ კომუნიკაციაში უნდა იყოს თავის მიერ არჩეულ მერთან, გამგებელთან, საკრებულოს სხდომებს ესწრებოდეს. მართალია შეიძლება იდეალურ ზღვარს არ უახლოვდება, როგორც წარმოგვიდგენია, მაგრამ ეს არ არის მხოლოდ საქართველოს პრობლემა, როგორც მოგეხსენებათ. ჩვენ იმ 4 ქალაქშიც ვართ წარმოგვიდგენია, რომელსაც ეგრეთ წოდებულ ახალ თვითმმართველ ქალაქებს ვეძახით და ჩვენი სტატისტიკით, აი პირდაპირ გეტყვით, 2014 წლის შემდეგ პრინციპში გაორმაგებული გვაქვს საჯარო შეხვედრების რაოდენობა. აქედან თვითმმართველობის წარმომადგენელთა მიერ ინიცირებული გვაქვს, გაოთხმაგებული ამ 7 ქალაქში. გაოთხმაგებული, ეს რას ნიშნავს, ვიცით? წელიწადში ორჯერ თუ მოდიოდა 2014 წლამდე, ნუ 12-დან 14-მდე კიდე ვიყო პატარა ცვლილებები იმის გამო, რომ იქ ღია მართლობის ინიციატ პარტნიორობა შეუერთდით, რაღაც ახალი ნება იყო, ახალი პოლიტიკური სახეები იყვნენ, მაგრამ
14-ის შემდეგ აი პირდაპირ გეუბნით გასამაგებული გვაქვს აი ამ 4 ქალაქში და ეს ძალიან ძვირფასი მონაპოვარია ჩვენთვის. ჩვენ რუსთავი გვაქვს ასევე რომელიც საკითხიც კი არ დგას, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია რუსთაველებისთვის ისინი ანგარიშ ვალდებულ და ანგარიშის მომთხოვნ დამოკიდებულებაში ყვენ თავიანთ მიერ არჩეულ ხელისუფლებასთან. ძალიან კრიტიკულებით ნუ ვიქნები თვითმართველ ეს ქალაქების მიმართ, იმიტომ რომ ძიმე მემკვიდრეობა გვაქვს სამწუხაროდ, მაგრამ ეს ციფრები არ არის მხოლოდ ციფრები, ამას უკან დგანან ადამიანების საკითხები, თვით ინიცირებული ჯგუფები, რაც ნიკა, თქვენი კომენტარი ახლა, შემდეგ ბატონ კოტესთან გადავდივართ. მე ბატონ დათოს უნდა მივცეთ საშუალება, რომ თქვა თავისი არგუმენტებით მოიყვანოს. არა, ბატონო, ზუსტად თქვენთან გადმოვდივართ ეკონომიკური ასპექტთან დაკავშირებით, რომელიც ერთ-ერთი წამყვანია ამ თქვა დეცენტრალიზაციის პროცესში. ეს ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მძიმე თემა იქნება, ყოველში არგუმენტები იქნება მოსასმენი. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. მინდა ნამდვილად დავეთანხმოთ ჩემს წინა გამოსვლებს იმაში, რომ რა თქმა უნდა, ქალაქის უცხოალ ტიპის დასახლებაა და უცხო ტიპის საჭიროებები უდგა. მეც კონკრეტულად, როდესაც ვიცოდი, რომ მოვდივით ამ გადაცემაში და არა მხოლოდ ამის, მოვიძიეთ ციფრები, ხო? მოდი, მე ვისაუბრებ თელავის მაგალითზე. ბიუჯეტი, რომელიც არის ფაქტიურად გაორმაგებული და აქედან ბიუჯეტის 60-70% არის ადგილობრივი შემოსავლები. ერთი არგუმენტი, როდესაც საუბრობს, თქვათ, ინფრასტრუქტურის სამინისტრო და ოპონენტები, როდესაც არიზდება, ანუ ადგილობრივი ბიუჯეტები, 60-70% არის გაზრდილი ადგილობრივი ბიუჯეტი და ტენდენცია გვაქვს ყოველწლიური ზრდის. შესაბამისად, კონკრეტულად ქალაქ თელავში, კონკრეტულად ქალაქ თელავის ასე თქვათ ტერიტორიას დაახლოებით 30 მილიონი ლარის დამატებით ინვესტიცია მოზიდული, როგორც ტურიზმში, ისე სხვადასხვა სფეროებში. ასევე, რა თქმა უნდა, არის თემის მუნიციპალიტეტშიც და იქაც არის ეს ინვესტიციები და ფაქტიურად არის ისე, რომ ერთ-ერთი საუბრობდნენ ადამიანები და ერთ-ერთი კარგი რაც არის, ასე ვთქვათ, ქალაქ დაგეგმარების, ურბანული განვითარების გეგმა გება დღეს თელავს, რომელიც საერთოდ თბილისს არ აქვს და არც ერთ ქალაქს არ აქვს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომელშიც მოქალაქეები, თვითონ მოქალაქეები არიან ჩართულები. ვიტული დაახლოებით შეხვედრებს და ეს არის გამოცდილება, როდესაც მოქალაქეები თავად ირჩევდნენ კონკრეტულ ზუსტად სტატუსმა მისცა ეს კი და მაგას ვსაუბრობ და ასევე არ თემში, ხო, სოფლის, როდესაც სოფელს უნდა ჰქონდეს და სოფელსაც ნამდვილად აქვს, ხო, სოფლის კრებები არის სწორედ ის ჩართულობის მექანიზმი, რაც აქვს ქალაქს, ხო, და ეს არგუმენტები არ ვიცი საიდან არის მოტანილი. ეკონომიკურ ასპექტში გვაქვს და მოქალაქეთა ჩართულობაში გვაქვს. მოდი, ეკონომიკურ ასპექტში ბატონიშასთან ცალკე უნდა გადავიდეთ. 30 წამი ზუსტად და ბატონმა დათომ უნდა გიპასუხოთ. ეს იყო ჩართულობის ცენტრი, რა მოიტანა რეფორმა. ქალაქ ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მიერ მიღებული და საკრებულოს მიერ მიღებული დადგენილებები შეგიძლიათ ნებისმიერ ვინც ეთანხმება ამ პოზიციას, აიღოს არამხოლოდ საკრებულოს თომის ოქმებიდან, არამედ დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში გამართული საჯარო შეხვედრებიდან. ხელისუფლებამ პირველ რიგში იმაზე უნდა იფიქროს, კონკრეტულად ახლა მიმდინარეობს ზუგდიდში ადმინისტრაციული წარმოება გარე ვაჭრობის რეგულირებასთან დაკავშირებით. ამ ადმინისტრაციული წარმოების დროს წარმოიშვა მთელი რიგი პრობლემები, რაც უკავშირდება იმას, რომ მუნიციპალიტეტს არ შეუძლია უკან უნებართო გარე ვაჭრობა დააჯარიმოს. სწორედ აქეთკენ უნდა იყოს ხელისუფლება მოწოდებული, რომ ეს უფლება გადმოეცეს ადგილობრივ თვითმართველობას და არა ის, რომ ამის გამო გავაუქმოთ თვითმართველობას. სანა ბატონი დავითი გვიპასუხოს, ბატონო კოტე, თქვენ აუცილებლად უნდა თქვენი არგუმენტები ან კონტრარგუმენტები მოგვიყვანოთ იმასთან დაკავშირებით, რაც ბატონმა დავითმა ისაუბრა ზუსტად 2 წუთის წინ. მოგესალმებით. პირველ რიგში ბატონ დავითს გამოეხმაურები იმასთან დაკავშირებით, რომ რაღაც სამუშაო ჯგუფი არის შექმნილი, რომელიც მუშაობს ამ საკითხებზე, არის საკონსტიტუციო კომისია, სადაც ასევე მიმდინარეობს მსჯელობა თვითმართველობის თავთან დაკავშირებით, მაგრამ ამის შესახებ, ნუ საკონსტიტუციო კომისიის შესახებ ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, ვიცით, მაგრამ რაზე მიმდინარეობს მუშაობა, საუქმო ჩანაწერები, ფაქტურად არაფერი არ არის საჯარო, არ არის გამჭვირვალე. კი, იქ არიან წევრები, რომლებსაც ჩვენ ვეკონტაქტებით, მაგრამ მათაც არ აქვს საბოლოო დოკუმენტი, როდესაც წინა საკონსტიტუციო კომისიაში მიუხედავად მისი ქმედუნარობისა, ასე ვთქვათ, ქოლუმბერ იკრიბებოდა და ასე შემდეგ, ღია იყო ყველა შეძლო დასრება და ყოველის ქდომის მერე საუქმო ჩანაწერები იდებოდა ინტერნეტ-სივრცეში და დღესაც შეგვიძლია ვნახოთ ჩვენ აი 2-3 წლის წინ რაზე მსჯელობდნენ თვითმართველობის ჯგუფში და ასე შემდეგ. რაც ეხება
თვითონ სამინისტროში შექმნილ ჯგუფს, მე არ ვიცი იქ შემადგენლობა ჩვენ ვიცით ეს მხოლოდ ჩორის დონეზე, სამწუხაროდ და რომ არ გამოეჟონ ამ ინფორმაციას, დღეს ჩვენ ახალ ვიჩდებოდით. არ იქნებოდა 120 ხელმოწერა და ასე შემდეგ. და უკვე ჩვენ გავიგებდით ამას ყველაფერს, უდესაც უკვე პარლამენტში იქნებოდა ინიცირებული კანონპროექტი და უკვე დაგვიანებული იქნებოდა შეიძლება დღეს უკვე ჩვენ გაერთიანებული მუნიციპალიტეტები გვეხილა და კანონ შესრულებები ყოფილიყო შესული. აქ კოკამაც ახსენა 2013 წელი, 2013 წელს, როდესაც 2012 წლიდან, როდესაც გაიმარჯვა ქართულმა უცნებამ არჩევნებში და მოვიდა ხელისუფლებაში, დაიწყო მისი დანაპირების შესრულება და დაიწყო ეს არა რაღაცა ორი სამკაციანი სამუშაო ჯგუფის შექმნით, არამედ ფართო სამუშაო ჯგუფი ჩამოყალიბდა, აქ მსხვდომები მრავლად იყვნენ წარმოდგენილი ამ ჯგუფში, რომელიც სამინისტროსთან შეიქმნა, რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან და ასევე პარლამენტის კომიტეტთან და თითქმის წელიწადნახევარი მიმდინარეობდა ძალიან მწვავე დებატები და ზუსტად აი ამ მწვავე დებატების და კამათის შედეგად, რადგანაც ეს არ იყო შესაძლებელია, ყოფილიყო დახურული პროცესი, კანონპროექტი დადებული იყო და შემდგომ პარლამენტს თქვა დაეჭიხა, ხო? მაგრამ აი ამ დებატების შედეგად მოხდა ის, რომ ის პირველადი სტრატეგია, რომელიც მთავრობამ დაამტკიცა 2013 წლის 1 მარტს, რომელიც იყო ერთ-ერთი ყველაზე თამამი ნაბიჯი, შეიძლება იყო იქ რაღაც უზუსტებების შეცდომა კამათ, ზუსტად აი ამ კამათის და მსჯელობების შედეგად მოხდა ის, რაც მოხდა, იმიტომ რომ მთელი რიგი დებულებებისა არ იქნა ზოგი გაზიარებული, ზოგი გადაიდო მოვიანებით. თუმცა იყო არგუმენტად მოყვანილი ძალიან მნიშვნელოვანი რამ, თქვა, სხვა ქალაქები, რომლებიც არა. აი ზუსტად მან მივდივარ. აი ეს მაინტერესებს, ამაზე მაინტერესებს. მე პირდაპირ ვეთანხმები, რომ რა დააშავა სხვა ქალაქებმა და ზუსტად კოდექსში, რადგანაც 2014 წლის თვის ვეღარ ესწრებოდა და იქ ძალიან დიდი დებატები იყო, იყო ჩადებული კოდექსის იმ ვარიანტში, რომელიც პარლამენტში განსახილველად შევიდა, კრიტერიუმები, თუ რა კრიტერიუმებს უნდა დაქვემდებარებოდა თვითმმართველი ქალაქის სტატუსი, ეს იყო რაოდენობა და ასე შემდეგ. მაგრამ დებატების შემდგომ იქ პოლიტიკური მიზანშეწონილობა ახსენა ზოგიერთ ზოგიერთმა, სხვა მოტივაცია და ასე შემდეგ, ბოლოს პარლამენტი და პოლიტიკური ელიტა მაშინდელი ჩამოყალიბდა იმაზე, რომ ჩვენი დანაპირები მაინც უნდა რაღაც ნაბიჯი გადავდგოთ, მოდი ჯერ 7 თვითმმართველი ქალაქი, ქალაქს მივცეთ თვითმმართველი სტატუსი, რომელიც როგორც კოკამ ახსენა, ნუ რეგიონული ცენტრების პრინციპით იქნა აღებული, ხოლო გარდამავალ დებულებებში ჩაიწერა და იყო პირობა იმდროინდელი პარლამენტის, რომ მომავალი 2017 წლის არჩევნებისთვის ჩვენ უნდა გვემუშავა ინტენსიურად ამ სამი წლის განმავლობაში, რომ გაზრდილიყო რაოდენობა თვითმმართველი ქალაქების და იქ იყო კიდევ აქ თქვა სოფლის და თემის დონეზე ჩატანა თვითმმართველობების, ამაზეც უნდა ყოფილიყო საუბარი და იყო საუბარი, იყო საზოგადოებრივი თვითმმართველობაზე სოფლის, რომელიც ასევე არ იქნა გაზიარებული მაშინ ხელისუფლების და პარლამენტის მიერ და უნდა წასულიყო ნაბიჯები იქითკენ. ჭიათურის საკრებულომ და ჭიათურის საზოგადოებამ ქალაქის მოითხოვა ასევე ჭიათურის თვითმმართველი ქალაქის სტატუსი, რომ მინიჭებოდა. ასევე სხვა ქობულეთმა, ასევე სხვა ქალაქებმა, ბორჯომაც, რა თქმა უნდა, ეს უნდა გაღრმავებული იყო და წინ უნდა წასულიყო. და ბატონ დავით ვკითხოთ, აი რატომ ვერ მოხდა პრინციპში გათვალისწინებით ჩვენ წინ უნდა გადაგვედგა ნაბიჯი და არა უკან. ჩვენ არ ვიცით მოტივაცია და არგუმენტი, ერთადერთი არგუმენტი რაც იყო ეს. აი ბატონ დავით ეხლა პასუხს გაცხადეთ, შემდეგ ბატონ მიშასთან გადავდივარ პირდაპირ. ინფრასტრუქტურის სამინისტროს არც საქართველოს პარლამენტში შესაბამისად ორივე ჯგუფის მიმართ თუ რაიმე შეკითხვებია უნდა დაისვა საქართველოს პარლამენტსა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს. ჩვენ ამ ჯგუფის მათ არის ურვეს დღევანდელი ჩვენ ამ ჯგუფის მონაწილეობა ასოციაცია იმ პრო მონაწილეობა თუ მუნიციპალიტეტების წარმომადგენლებს. ახლა რას აკეთებს ნალა ამ თვითმმართველობათა ეროვნული ასოციაცია, იცით რა, მე შემიძლია დასურათებული მოგიტანო 2014 წლის შეხვედრები, 2015 წლის შეხვედრები მათ შორის პრემიერ-მინისტრთან. მე შემიძლია მოგიტანოთ ბატონი თენგიზ შერგელაშვილის მომართვის საფუძველზე მთელი რიგი საკონსულტაციო სარეკომენდაციო მასალები და თქვენ ძალიან კარგად იცნობთ ბატონ თენგიზს და გადაამოწყეთ მას და რომელსაც ნალა თანამშრომლობდა ამ სამინისტროსთან. დღესაც კი ჩვენ ახალციხეში ვიყავი და ამ პრობლემებზე ვჯელობდით. მე აქ საუბრობ, მინდა დაგანახოთ თუ მოსაზრებებთან როგორ ჩამოყალიბდა. აქედან გამომდინარე, მე პოზიციას რაც შეეხება, ჩვენი პოზიცია არის შემდეგი ამ კონკრეტულ შემთხვევასთან მიმართებაში. პირველი, თითეული ქალაქის შემთხვევა უნდა განიხილოს ინდივიდუალურად.
რაც იმას ნიშნავს, რომ როგორც ახლა მიშამ კითხვა, რომ რაც გინდა ის დაარქვითო, მაგრამ კანონში ჰქვია ესე გაერთიანება, მას თავისი პროცედურა აქვს, თავისი პროცედურით თითოეულ ქალაქზე უნდა შედგეს პარლამენტის დადგენილების პროექტი, მას უნდა ჰქონდეს თავისი ეკონომიკური, ფინანსური და იურიდიული არგუმენტაცია. Ეს უნდა გადაეგზავნოს საკრებულოებს, ამ ერთეულებს, მაგალითად ქალაქ თელავის საკრებულოს, თელავის თემის საკრებულოს. საკრებულო უნდა განიხილოს ის საჯარო განხილვის წესით. Ამის შემდეგ საკრებულოდან უნდა მიიღოს ინფრასტრუქტურის სამინისტრომ თანხმობა და ამის შემდეგ ხდება საკითხის ინიცირება საქართველოს პარლამენტში. საქართველოს პარლამენტში როცა ხდება მისი ინიცირება, ასევე ის კომიტეტის მოსმენაზე საჯარო წესითაც უნდა იქნას მისი განხილვა. Am samushao jgupis dakhorulobas na tu rato ar ari karasamtorobo sektori mi amaze pasuxs ver gaktsent mi avitsirob chven vart es sakitkhebis aseve ari mjelobis tsesit merzmnet ro ik sakmao tskhari mjeloba ari kha me shemizlia ukmi mogitano chveni pozitsia ra ari imati pozitsia ra ari merebis pozitsia ra ari eg ar ari ise tsarmodgenili proyektis protsesi ro ari erti mosazreba mkholot da qola danarcheni am mosazrebebze ari atsqobili es ari sakmao didi chidili შეგნით სამუშაო ჯგუფში არის არგუმენტები და ჩვენ თუ გვინდა რომ მივიდეთ გადაწყვეტილებამდე და მონაწილეობამდე უნდა შევძლოთ ერთმანეთის არგუმენტების დანახვა მე სწორედ ვცდილობდი რომ დამენახებინა ეს არგუმენტები ახლა ეკონომიკურ საკითხზე რომ მიდგა თუ მექნება ეს საშუალება კიდე გეტყვით მაგრამ თავისთავად მე ვეთანხმები იმას რომ ამ შვიდმა თვითმართველ ქალაქში უფრო მეტი მონაწილეობითი პროცესი მოხდა. Თუ ჩვენ პირველ დონეზე ჩავიტანთ ასევე რაღაც ელემენტებს თვითმართველობის, სოფელშიც უფრო მონაწილეობითი პროცესი იქნება და სხვა ქალაქებში. Ამაზე აქსიომატურ ჭეშმარიტებებზე არავინ არ დაუბს. Მაგრამ ჩვენ საუბრობ აი ამ კონკრეტულ საკითხთან მიმართებაში. Თუ ჩვენ უნდა ვისაუბროთ იმაზე თუ როგორ უნდა იყოს თვითმართველობა, ამაზეც დიდი სიამოვნებით გამოვყვები დისკუსიაში, თუ წამყვანი მოგცემს ამის საშუალებას. კი ბატონო, თუ დრო მოგცემს საშუალებას, მე სიამოვნებით ძალიან ბევრად ეს დაუთმობ ამ გადაცემას. ბატონო, ჯერ ბატონ მიშასთან უნდა გადავიდე აუცილებლად. პირველეს ყოვლისა მე მივესალმები დისკუსიის ყველა მონაწილეს და ყველა თქვენს მაყურებელს. დიდი მადლობა. დავფიქროთ ეს ისეთი თემა, ალბათ შეიძლება მრავალი გადაცემა მიიწვიოს და ძალიან კარგი იქნება. ჩვენ პირდებით რომ აუცილებლად გავიხსენო ერთი რაღაცა რომ 1200 თვითმართველობა ისე გაუქმდა ერთ დღეს 10000-მდე პოლიტიკოსი იყო მაშინ რომ ერთი ხმა არავის არ ამოუღია. რატომ? იმიტომ რომ ფორმალური. არა, ამოვიღეთ, მაგრამ არა, არა, ნუ ახლა თქვენ არიყავით 40 ქალაქის თქვენ არიყავით თქვენ არიყავით პოლიტიკოსები. პოლიტიკოსები ერთი წუთი შეთავაზება ერთი წუთით მე 1200 გორია გორში ერთი წუთით რა თუ არ მომისმინეთ ვერ გაიგებთ აბსოლუტური ტყუილია მაშინ მე ვეტყვი რომ თქვენ ადეკვატურად ანუ შესაბამისად ვერ აღიქვამთ ნათქვამს 1200 ეს არის სოფელი და გორი არ არის სოფელი ლაპარაკობ არა არა ერთი წუთი ახლა ნუ ახლა ძალიან ძალიან ძნელია საუბარი ძალიან ხო მოდი დაუთმოთ რომ ბატონ მიშას ჩვენ გვაინტერესებს უკვე ხო არა დეცენტრალიზაციის ახლა არის კიდევ ერთი იმიტომ რომ ეს საკითხი რო დავინახოთ მთელი ეს 25 წლის განმავლობაში საქართველოში პოლიტიკა ბატონობს ეკონომიკას შესაბამისად ეს პოლიტიკური დებატები და ეს პოლიტიკური ბატონობა ეკონომიკაზე არ გადაიზრდება ადამიანების სიკეთეებში ამიტომ ჩვენ შედეგს ღებულობთ იმას რომ ვართ ისევ და მოსახლეობის მდგომარეობა უარესდება და უარესდება მე დავიწყო მინდა ბატონიდან აგერ ზუგდიდან დაკავშირებით რომელმაც ძალიან უკანონოდ უდიერად რაღაცა მოიხსენია გარე მოვაჭრები ეს არის ის რომ ის საქმე ის რომ გარე მოვაჭრებმა გადაარჩინეს საქართველო გარე მოვაჭრებმა როდესაც გამოცხადდა და კენიიდან მოდიოდა ხორცი ახლა ვინც გვისმენს ჩვენ უფროსი თავობა გადაარჩინეს გარე მოვაჭრეებმა მაგრამ გარე მოვაჭრები რატომ უნდა შევყაროთ ძალი და რატომ უნდა ავყაროთ საქმე იმაშია რომ ჩვენ რო გქონდეს სტანდარტი პროდუქტებზე გარე მოვაჭრეს და უნდა მიხვიდე და უნდა კითხო ბატონო თქვენ რომ ყიდით აქ ყველს მაჩვენეთ ერთი რა სტანდარტის ყველს ყიდით მე რე უნდა შეხვიდეთ კარგ სუპერმარკეტში უნდა ნახოთ იგივე ყველი და აღმოაჩენთ რომ იმ სუპერმარკეტში და იმ გარეთ არაფრით არ განსხვავდება ყველი არ არის დაცული სახელმწიფოსაგან სტანდარტისაგან გარდა იმისა რომ აქ არის ძალიან ძვირი და წესი ასეთია თუ ეს გინდა შენ ეკონომიკურად ის ადგება და თვითმართველობას ეს უფლება ჰქონდეს. არავინ არ ამბობს იმაზე, რომ შეიქმნა ეს ქალაქის თვითმართველობები, ჯერ რატო შეიქმნა 7 ნამდვილად საკითხავია, რატომ არის ამ კრიტერიუმებზე ამბობ.
რატომ არის ამბროლაურში და არ არის ბორჯომში? რატომ არის ოზურგეთში და არ არის ლანჩხუთში? რატომ არის? არა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. რატომ არის ზუგდიდში და არ არის ზესტაფონში? Ხო, რატო? აუცილებლად ერთი წუთით მე თქვენ არ გასწორდინებთ. უნდა დავასრულებინოთ, რომ მაყურებელმა გაიგოს. კი ბატონო, ოღონდ მაყურებელმა გაიგოს. მე იმიტომ ლაბარაკობთ, ყველა შეგეხებათ ეს და უნდა დაფიქრდეთ. რატომ არის რომ ამ ქალაქში დღეს ნებისმიერ თვითმართველ ქალაქში ცენტრში ძეგლთან, ერეკლეს ძეგლთან ეკონომიკის სამინისტრო შეუძლია გაყიდოს ის მიწა ისე რომ არ შეგეკითხოს? იქვი ააშენოს ნებისმიერი ნაგებობა ისე არ შეგეკითხოს და თქვენ ამაზე არ საუბრობთ. რატომ არის რომ წყალი რომელიც მესტიაში ერთი დაკარსაუბროთ დამწუთას ხომ საუბროთ და მესტიაში წყალზე ტარიფი დადგენილია მოშვებულ ონკანზე და თქვენ არ ამბობთ რომ ეს არ არის თბილისში კაც რომელსაც საერთოდ არ უნახავს მესტია იმის გადასაწყვეტი ეს წყალი რატო არ ამბობთ რომ მიწის გადაწილება ეს არის ადგილობრივზე გადასაცემი ანუ თვითმართველობა განსახორციელებელია ეკონომიკურად რა შეიძლება ანუ იქნება სწორედ ეს არის პრობლემა და ხარვეზი რომ საბოლოოდ ამას დეცენტრალიზაცია რაში ხო ეს რა მოდით ეკონომიკური ასპექტი კი ბატონო გიორგი ეხლა მთავარს ვიტყვი ყველა ეს კამათი ვინც მართავს 2013 და თქვენ იცხებთ რეფორმაზე საუბარს 2013. იმ სტრატეგიას ერქვა სათაური 2013-2014. ანუ უნდა დაწყებულიოთ 13-ში და დამთავრებულიოთ 14-ში. ვინც დღეს კამათობს ამ საკითხზე, ჩვენ ვართ მასა აყოლილი, ვინც კამათობს ორივე მხარე ერთად უნდა შეესრულებინათ 2013-2014 წლებში ეს სტრატეგია. ორივე მხარე დღეს ვინც ამას ართულებს, დღეს არის პოლიტიკოსები ერთი ზის პარლამენტში და მთავრობაში, მეორე გამოყარეს იქიდან თუ წამოვიდნენ, მე არ ვიცი. ეს ორი მხარე ახლა აკამათოს რატოა 7 და რატო არა 80. მე ვეკითხები, მე რომ გაჭმევდი, გასმევდი, ხელფასგაზლებდი, მინისტრად ყავდი, პარლამენტარად ყავდი, რატო არ შეასრულე ეს 2013-14 წლის სტრატეგიის მდგომარეობა? ეხლა დადგა საკითხი რომ რადგან არ შესრულდა ის და ასეთი უზარმაზარი ხარჯი გაწეული იქნა, დადგა ფინანსური საკითხი. ისევ ის საკითხი იქ დავრუნდი, რომ თუ შენ ადგილობრივ თვითმართველობას უფლების შესამავისით ფული არ აქვს, ეს არის არარაობა. დღეს რა განსხვავება მაგალითად? თუმცა იყო მატება როგორც თქვენ გაწყობთ თელავი იყოს თბილისი ქალაქი? თვითმართველი ქალაქი გვინდა. არა, გაწყობთ, კითხვას გეუბნები. თვითმართველი ქალაქი გვინდა და ვერ დაგეთანხმები. ბატონო ჩემო, იმაში რომ თქვენ აცხადებთ, იცით რა თუ ერთი თქვენ გინდა თელავი. რატომ არ უნდა იყოს ამბროლა? აა ბატონო გიორგი, თქვენი პასუხი მაინტერესებს. ბატონო გიორგი, ერთი წამი. ბატონო გიორგი, საერთოდ არ დარბისო. ბატონო გიორგი, თქვენ რა პასუხს გასცემთ ერთი წამი? თქვენი დავამთავრო შეიძლება? კი ბატონო მიშა, კი კაცი ხარ, ასახს მაინცეცი ბაწია. კი ბატონო. დავამთავრო. ბატონო გიორგის თამი და მე გადავიდე. შენ საკმარისად საკითხი დგას შემდეგნაირად. არ შეიძლება მაგალითად ონი, ცაგერი და ამბროლაური ყავდეს სხვადასხვა რეჟიმში. არ შეიძლება სამტრედია, ლანჩხუთი, ზუგდიდი ყავდეს სხვადასხვა ეკონომიკურ რეჟიმში. და ერთი წუთით, ეს თქვენ ამბობთ, მაგას მე არ მითქვას. არ შეიძლება რომ სოფლებში არ კონდეთ თვითმართველობის ის ელემენტი, რაც შესაძლებელია და არ შეიძლება ვისაც აქვს უფლება, არ კონდეს შესაბამისი ფული. და შესაბამისად, ის რომ საშემოსავლო გადასახადი, რაც დღეს არის, უნდა იყოს კლიანად ადგილობრივი თვითმართველობების, აი ესა გადასახადი, გაჩდება ფული, გაჩდება თვითმართველობა. არ გაჩდება ფული და დავრჩებით ჩვენ ასე მასად, იმისათვის რომ ორი ადამიანთა ისწრე, რომელმაც 13, 12, 14 წლის სტრატეგია არ შეასრულა, თანაშარეულებრივად არ შეასრულა და რომლებმაც თვითმართველობა 7-ის 57-ის ნაცვლად დაიყვანა 7-ზე, დღეს ერთმანეთს ეკამათებია. მე ცოტა პოლიტიკური გამოცდილება მაქვს, დიდი ეჭვი მაქვს, რომ ეს არის ყველაფერი თვალებში ნაცრის შეყრა იმისათვის, რომ საშემოსავლო გადასახადი თლიანად არ მიიმართოს ადგილობრივ ბიუჯეტებში, რომ წყლის გამგებელი არ იყოს ადგილობრივი თვითმართველობა, რაც კანონში უწერია, რომ ტყე არ იყოს ადგილობრივი თვითმართველობა, რომ საქართველოში არ დაიწეროს მიწის კოდექსი, ესე იგი ჩვენ ვიბრძვით, მებრძოლი ხალხი ვართ, სამშობლოს ნაწილი დაპყრობილი აქვს სხვას და შენ მიწას არაფრად არაფასებ, იქ სადაც გაქვს, შეფასებულიც არ აქვს. მიწის კოდექსი. ხო, მაგრამ ბატონო მიშა, მაიც ანუ თუ არ შეიქმნა რეალურად თვითმართველობაზე ეს დებატები, როგორც ამ კამათის დასაწყისი, თუნდაც ის 7 თუ 80 და კიდევ ერთი, ეს 7 ვინ ჩაყარა ერთნაირ კალათაში? რომელი კრიტერიუმით არის ამბროლაური და გორი ერთნაირი? ყველაზე უნდა ვიბრძელოთ ცალცალკე, მაგალითად გორის აბსოლუტურად ყველა კრიტერიუმით
ქალაქის ევროპულ სტანდარტებს ემთხვევა, ზუგდიდის სხვადასხვა ბევრი კრიტერიუმი ამას ემთხვევა, მაგრამ ამროლაური არ ემთხვევა. თელავზე რას გეტყვი? ერთი წამით ბატონ გიორგისთან მინდა ახლა გადავიდე. ბატონო გიორგი, არის თუ არა თქვენთვის ეს ყველაფერი არგუმენტები და რას უპასუხებდით აი ამ მოსაზრებას? როგორ გითხრათ ახლა, მე პირადად არგუმენტები მართალი რომ ვითხრათ ვერ გავიგე გარდა იმისა, რომ რა წერია კანონში ის უნდა შესრულდეს და ну ეხა ყველი ერთი და იგივეა ქუჩაშიც და მარკეტშიც. ა ეკონომიკურ მე და მე არა ვარ ეკონომისტი, მით უფრო. კედა გამომდინარე. ძალიან კარგი. ა მე რაც მინდა ვთქვა, აქ იყო კითხვა, რა არის საერთო ამბროლაურსა და ა გორს შორის თუ ზუგდიდს შორის. ამბროლაურს და თბილისს აქვს ძალიან ბევრი საერთო და ეს არის უფლება. მოქალაქის უფლება, რომელიც თქვენ გინდათ გარევაჭრობაზე დაყნობით თუ კენიის ხორცზე დაყნობით წაართვათ. ეს არ შეიძლება. ეს ძალიან მარტივია. იმ ადამიანებს აქვთ უფლება შეცდომაც დაუშვა. უნდათ გარევაჭრობა გააუქმო. და დეცენტრალიზაციის პროცესში ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის ალბათ. ეს მათი უფლებაა გარანტირებული. მოაწყონ თავისი ცხოვრება ისე როგორც მათ უნდათ. არ შეიძლება ამ უფლება და ამ უფლებაზე საკითხი დახურულ კარს მიღმა სამინისტროში წდებოდეს. რატო არ მოვიდა ქალბატონინო თქვენ მინდა კითხოთ ხო სამინისტროს წარმომადგენლებს და ჩვენმა დაუკავშირდით? კი, დარწმუნებული ბრძანდებოდეთ რომ მოვიწვიოთ, თუმცა დღეს მათ გარეშე იმართება ეს დისკუსია. მაგრამ მე ვფიქრობ რომ ვარაუდობთ რაღაცა არგუმენტებს რომ მათ აქვთ, მაგრამ ეს არგუმენტები არ არის. იმიტომ რომ 2006-ში წინააღმდეგი ვიყავი მე პირადად იმის რომ 1000 გახდა 60 უნდა გაგძელებულიყო ეს დაშლა და ასე ვთქვათ დაშლას და არქმევს დაყოფას თუ რეალიზებას უფლების რაც არ მოხდა ძალიან ცუდია და ამის მაგივრად გავიგეთ რომ იმასაც ვაუქმებთ რასაც ეს უფლება უკვე აქვს ეს არის ძალიან მარტივი ჩემი აზრით საქართველოს ყველა მაცხოვრებლისთვის აბსოლუტურად გასაგები, რომ ნაცვლად იმისა, რომ მან აერჩიოს მერი და მოაწყოს სკვერი თელავში, ეხლა ამას ვეღარ გააკეთებს, ამ სტატუსს ჩამოართმევ. და თუ ვინმეს გონია, მაპატიეთ, თუ ვინმეს გონია, რომ ანკოჯორელმა მოიგო ბევრი იმით, რომ თბილისს შეუერთა, ასე ვთქვათ, თავის დროზე ასევე ყოველგვარი კითხვების გარეშე, გარდა იმის, რომ ყვითელი ავტობუსი დადის, იქნებ იმას ის, რა ქვია, ხვნის დათესვის ვაუჩერი ერჩივნა, რომელზეც სხვადასხვა პროტესტაც გამოთქვა. არ არის ეს ის მარტივი საკითხები, რომელიც შეიძლება რომ გადაწყდეს მხოლოდ ასფალტის საფარის რაოდენობით. ეს უფლებრივი საკითხია პირველ რიგში. გასაგებია ბატონო რეზო, თქვენთან გადმოვდივართ და კი. გუში კონტა საკრებულოს დომა და ცხეთის საკრებულო მერტყბად დაუჭირა მხარი, განცხადება შევიმუშავოთ, გავავრცელეთ ელექტრონული მედიის საშუალებით, რომ ჩვენ ვართ მომხრე, რომ თვითმმართველობები შენარჩუნდეს. ამას რატო ვიძახეთ? თქვენ ძალეთ, რომ განხილვისაგანი უნდა იყოს თვითმმართველობა. მე ძალიან მეეჭვება, რომ ამ შვიდი ქალაქიდან, მარტო შვიდი ქალაქის პრობლემა არა, რომელიმე იყოს მომხრე, რომ ეს შერწყმა მოხდეს. და თუ მთავრობა აპირებს სულად იგნორირებული იყოს პროცესები და მაინც ეს რაღაც შეფუთული და იმით წარმოგვიდგნენ და მაინც თავში გაიტანოს ეს ძალიან ცუდ შედეგებს გამოიღებს. ეს მარტო ერთი დღევანდელი დღის პრობლემა არ იქნება. ერთი წამით ბატონ კოტეს უნდა კომენტარი. კი. თავრობისკენ რომ ამბობთ, გაიხედეთ კოტესკენ. კოტე აღარებდა რეფორმას ბოლო 5 წლის განმავლობაში, ჩვენსკენ რო იხედებით. ბატონ კოტე, თქვენკენ გამოიხედეთ და ზუსტად კოტე მაგრამ ბატონო, შე თქვენ ხართ იმ ჯგუფში, რომელიც ახლა ამ თემაზე მოძრაობს. სწორედ სამინისტროსთან ერთად. ეთქვა მოვაჩი. და ბატონო, კოტე იყო. ხელს გამო. ერთი წამით. ეხმაურო, იმასთან დაკავშირებით, რომ მართლა ესე იყო და კიდე გავიხსენეთ, რომ 2005-6 წელს მართლა ერთი ხელის მოსმით გაუქმდა 1000-ზე მეტი თვითმართველი ერთეული. მიუხედავად იმისა, რომ იყო პროტესტი თვითმართველი ქალაქებისგან, 50-ზე მეტმა გახსოვთ მერმა და საკრებულოს თავმჯდომარემ ქალაქისა მოაწერა ხელი. მაგრამ სამწუხაროდ მაშინდელმა ხელისუფლებამ, იცით, როგორ მართავდა, ეს ყურად არ იყო და არც აინტერესებდა ვინ რას იტყოდა. მე იმეთ ვიტოვებ, რომ დევანდელი ხელისუფლება ისევე არ მოიქცევა, როგორც იქცევდა წინა ხელისუფლება და აი ესე ჩუმად სადღაც კაბინეტში მიღებულ გადაწყვეტილებას ხორც არ შეასხავს და კანონად არ აქცევს.
და კიდევ აქ ბევრი საუბარი იყო რატომ არ განხორციელდა ოპტიმიზაცია 13-14 წელი. აი ზუსტად მანდვარ, ეხა ანუ ზუსტად თქვენ ანუ რადგანაც ეს იყო საჯარო დებატები, თქვენ ჩემ მეგობრებად ვთვლით ყველას. თქვენ იყავით როგორც დღეს ბარიერს იქით, ანუ თქვენ ეწინააღმდეგებოდი, თქვენ იყავით მოწინააღმდეგე ამ სტრატეგიაში. ეხლა ასე ვარ, ერთ მხარესაც ისევ თქვენ ხართ, მეორე მხარეს ისევ ხართ და ისევ ბარიერს იქეთ ვარ. აი ეს უმედურება. თქვენ და ზუსტად ხელისუფლების მაშინდელმა ხელისუფლების დიდმა დაწილმა თქვენი მოსაზრება გაიზიარა და გააჩერა რეფორმა. სამწუხაროდ 2015 წლის მერე გაიყინა ის რაზეც აქ იყო საუბარი, რომ უფლებამოსილება უნდა გადაეცეს, გადაწყვეტილების მიღება ადგილზე უნდა განხორციელდეს, ხო? რას ნიშნავს? რომ იმ უფლებამოსილების ფარგლებში გადაწყვეტილება მე მივიღო და არ მიიღოს მინისტრმა. დღეს კარგად დავინახეთ სამწუხაროდ ცენტრალური ხელისუფლების 90%-ზე მეტს, როგორც ყველა წინა ხელისუფლებაში თვითმმართველობის და დეცენტრალიზაციის არსი არ ესმის. ეს მათი კომენტარებიდან კარგად გამოჩნდა ამ დღეებში. მოდით, მაია. ანუ მაია ნიკადა შეიძლება მიაჩნდათ და მიაჩნიათ საკუთარ ხელფეითებად, რომლებსაც უნდა უბრძანონ. გადაწყვეტილება უნდა მიიღოს ცენტრმა და თქვენ მაშინდელი წინააღმდეგობით რომ გაუწიეთ ამ სტრატეგიის განხორციელებას. ხელი შეუწყეთ ცენტრალიზაცია სამწუხაროდ. ფული და ის და სოფლების ანუ დღეს უნდა დაიწყოთ ფული და მიწაურობა და გეთანხმებით, უნდა გადავცეთ გააჩერეთ ის დღეს. ეს არ გააკეთეთ თქვენ. ის დღეს ხელისუფლებას ამას ურჩევს რომ ეს ნაბიჯები გადადგას, რაც გადადგა და შარშერაც სწრაფლებები შეიტანა ბიუჯეტში, ეს არის დაფინანსების ფედერალიზმის პრინციპი. ფევანდელი ხელისუფლების ეს პრინციპის გამო შეირჩა ეს შვიდი ქალაქი. არა იმიტომ რომ ეს ფედერალიზმი, ანუ აქ არის საუბარი ბოდანში შვიდი ქალაქის გამო. ფედერაცია. მაგ ფედერაციულ პრინციპად და მოამზადეთ დედაქალაქები. აბა ამბროლაურს რა კრიტერიები ვიცეთ ქალაქში. თქვენ ძალიან კარგად იცით ბაქო და ამდენ გაჩენა. სამბროლაც რატომ იცეს ამბროლაურს? არა უშაქველი ქალაქის სტატუსი. დაუბრუნდეთ რეალურს ისწეს მაიანი და შემდეგობა. მიხეილ, აი თქვენ ბძანეთ რატომ არ საუბრობსო? დიახ, რაღა რატომ არ საუბრობს სამოქალაქო საზოგადოება იმაზე? ჩვენ საუბრობთ სწორედ იმაზე, რომ ჩვენ მარტო ხმის მიცემა და რაღაცა 2-5 შეხვედრით მეტის ჩატარება არ არის. ჩვენი კონკრეტული შეკითხვა და შეთავაზება სწორედ ეგ არის. ჩვენ გვინდა თვითმართველობა, რომელიც არა მარტო სკვერზე და მოლბერტზე მიიღებს გადაწყვეტილებას, არ ჩვენ გვინდა ხელისუფლება, რომელიც შუქი რომ არ არის, წყალი რომ არ არის, გაზი და გზა რომ არ არის, აი ამაზეც იღებს გადაწყვეტილებას და აი ამ ეტაპზე ჩვენ ქონდა მცდელობა მაინც ხელისუფლების მხრიდან, თვითმართველობის მხრიდან მცდელობა მაინც ქონდა, რომ გზები, რომლებიც 20-ეული, 10-ეული წლები არ გაკეთებულა, ამ გზებსაც რეაგირებას ახდენდა მარტო იმიტომ, რომ მას ანგარიშ ვალდებულება ქონდა ცოტა უფრო მაღალი. ის თვლიდა, რომ რაღაც მოცემულ მომენტში ექსპერიმენტის ნაწილია და მას უნდოდა რომ ეს ექსპერიმენტი ყოფილიყო წარმატებული. და ჩვენ დღეს უმეუბნებიათ თანერდა და დავდგოდა მოითხოვოთ თბილისსა და რუსთავ შორის რატომა სასისკივით გაწყვეტილი ეს გზა. რატომ გააკეთეს იქ სადაც მოსახლეობა არ არის და რატომ არიღებს მას? კი ბატონო, ნიკადა შეიძლება აბა ეხლა საუბარი საუბარი ჯერ კონკრეტულად მოდიეთ რომ ჩვენ ბატონო გიგი ერთი წამით არ უსაუბრებს თვითმართველობას ამოუღიათ ხა ამ გზაზე აბა სადგომი აი პარკირება რომ გავაკეთოთ თვითმართველი ქალაქი ვართ ხო? პარკირების უფლება არ აქვს თვითმართველობას მოახდინოს. ამ დროს სწორედაც ჩვენ თვითმართველობას გჭირდება უფლება, გჭირდება რომ პარლამენტი არაფერი არ გას გარკავთ მაშინ და შემოსავლებიც გაიზრდება ჩვენ გამოცვალეთ ერთი წამით ეხლა ნიკა მე ხოკა და მე ბატონო ძალიან ძალიან მოკლედ კი ანუ აქ საუბრობთ ეკონომიკურ ასპექტებზე და ქალაქ გავითარებას და მოდით თქვა დღეს მთელი მსოფლიო მათ შორის გავითარებული ევროპა ნებისმიერი ქვეყნები არიან ურბანიზებული ქვეყნები. ჩვენ, როდესაც ქვეყნის მოსახლეობის 54% ცხოვრობს სოფელში და როდესაც კიდევ ჩვენ ქალაქებს, რომელიც თვითმართველი სტატუსის გაუჭდა და გაუჭდა ამ ქალაქებს განვითარების შესაძლებლობა, წეგან ვახსენე ციფრები, ეს ციფრები ხარიდან არ მომიტანია, ხო? 50 მილიონი ინვესტიცია ერთ ქალაქში ჩაიდო რამდენიმე წელში. ეს ქალაქები უნდა გამსხვილდეს, უნდა წავიდეთ урбаნიზაციისკენ. ჩვენ ვაკეთებთ პირიქით, 115 ადგილზე ვართ урбаნიზებით ქვეყანა. ვართ ძალიან ქვევით და დაბლა. იმის მაგნაცვლად რომ ხელი შეუწყოთ урбаნიზაციას, ხელი შეუწყოთ ქალაქების გადიდებას, გამსხვილებას, სწორედ ეს სტატუსები
ამ სტატუსებს მოაქვს გამსხვილება, ხო? ჩვენ პირიქით ვაკეთებთ და რაღაც არგუმენტები მოგვაქვს. აუცილებლად უნდა გაგცეს ესეთი ამბავი. ამ რაუში ამდენი გასაგებია არგუმენტები. ნუ შეხვალთ, იმიტომ რომ ეს ძალიან სუსტი არგუმენტი თქვით ახლა რა. ურბანიზაციის საკითხი, ურბანიზაცია ცალკე მეცნიერება, ფინეთი არის სრულად დეურბანიზებული სახელმწიფო, მაგრამ ფინეთი არ განვითარებულია. არა, ფინეთია დეურბანიზებული. ფინეთი არის დაახლოებით პირველ 20-ულში, 10-ულშია ურბანიზაციის ხარისხი. ჩახედეთ გაეროს ურბანიზაციის ინდექსს. 10-ულშია. კოკა, მე როგორც მე როგორც პრინციპში მოსაზრება, რომელიც ბატონმა მიშემ გამოთქვა, პირიქით თვითმართველობის გაძლიერებისკენ არის მიმართული, იმიტომ რომ ის ამბობს, რომ ფული ჭირდება თვითმართველობას, რომ მას კონდეს ფოთ ნებისმიერი პრობლემის მოგვარების მაშინ რაშია კონფლიქტი თქვენ შორის, თქვენ მოსაზრებებს შორის? უპირველესად მე მინდა დავეთანხმო ბატონ მიშას და ძალიან სწორი აქცენტი გააკეთა ადგილობრივი მართლობის განვითარებასთან დაკავშირებით, მაგრამ ხშირ შემთხვევაში პროცესი მნიშვნელოვნად განაპირობებს ხოლმე შედეგს. რა პროცესი უძღვის კონკრეტულ შედეგს წინ თვითმართლობის რეფორმის ცალკეულ მიმართულებას გულისხმობ? პირველი, ის პროცესი, რომელიც წინ უძღოდა ამ ქალაქების გამოყოფას, ეს უნდა გავიხსენოთ. როცა გამოიყო ეს ქალაქები, ამას წინ უძღოდა პროცესი შეხვედრები ქალაქებში და სოფლებში. ეს არის პირდაპირი დიალოგი არასამთავრობო სექტორთან, კოორდინაცია ფინანსთა სამინისტროსთან და მე ფლად ბოლომდე ვერ დავეთანხმები ბატონ მიშას იმაზე, რომ ეკონომიკაზე ძალადობს, ასე ვთქვათ, პოლიტიკა, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ამ 7 ქალაქის გამოყოფა და არა მეტი ქალაქის გამოყოფა სწორედ ეკონომიკური მაჩვენებლების და ეკონომიკიდან იყო ნაკარნახები. ეს იყო საერთაშორისო ორგანიზაციების დადებითი დასკვნები, რაც არ უნდა დაგვაუწყდეს. ეს არის სამჯერ შეცვლილი კოდექსის ვარიანტი, სანამ ის გავიდოდა საქართველოს პარლამენტში განხილვამდე. ეს არის მწვავე განხილვები საქართველოს პარლამენტში. ეს არის მთელი ამ პროცესისთვის გამოყოფილი 1 წელი და 1 თვე, როცა მთელი ეს პროცესი მიდიოდა. ეხლა რა გვაქვს დღეს? დღეს გვაქვს ის, რომ დახურული განხილვები, დღეს გვაქვს სამინისტროს მხრიდან ჩამოუყალიბებელი და გაურკვეველი პოზიციები, დარღვეული ორგანული კანონი, არ დაგავიწყდეთ, დარღვეული ორგანული კანონი, იმიტომ რომ ეს პროცესი უნდა დაწყებულიყო თვითმართველობის არჩევნებამდე 1 წლით ადრე. ეს არ არის ჩემი ან ვინმეს მოთხოვნა, ეს არის საქართველოს ორგანული კანონის მოთხოვნა და ჩვენ საკმაოდ დავაგვიანეთ ამ მიმართულებით. კონკრეტულ შედეგებზე უნდა ვისაუბროთ, რა შედეგები მოიტანა ზოგადად. აქ ძალიან ბევრმა გამოსვლელმა ისაუბრა იმ შედეგებზე, მაგრამ ეს შედეგები იყო ის, რომ 2016 წლის მონაცემებით გაყოფილ სასოფლო ტიპის მუნიციპალიტეტებს დღეს მიეწოდება ისეთი ტიპის სერვისები, რომელიც აქამდე არასდროს არ მიეწოდებოდა, თან თუ მიეწოდებოდა ძალიან დაბალი ხარისხით მიეწოდებოდა. 2016 წლის მონაცემებით რო ვიმსჯელოთ, ქალაქებში დღეს ხორციელდება იმდენი ინფრასტრუქტურული და კაპიტალური პროექტები, რომელიც აქამდე არასდროს არ განხორციელებული იყო განხორციელებული ქალაქებში. მოქალაქეთა მონაწილეობის მიმართულებით 2015 წელს იქნა მიღებული ჩართულობის ფორმები, დასახვეწია ეს ფორმები და დღეს ამ ფორმების დახვეწაზე უნდა ვსაუბროთ. ანუ თქვენებობთ, რომ პროცესი მიდის? ხო, ეს პროცესი მიდის, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ეს ფორმები, რომელიც მოქალაქეთა მონაწილეობის გაძლიერების მიზნით იყო ჩადებული, არ იძლევა პერიოდი მისი შეფასების საშუალებას. მათ შორის პეტიციას ვახსენებ, რომელიც იხვეწა პეტიცია და გამარტივდა და გაორმაგდა, გასამაგდა პეტიციების რაოდენობა მოქალაქეთა. დავასრულებ, თუ შეიძლება? ძალიან საფაცოტად რო დაგჭა სამწუხარო. კონკრეტულად მოთხოვნა ის ჯგუფი, რომელზეც ეხლა აპროტესტებს ამ ყველაფერს, ჩვენ გვაქვს კონკრეტული მოთხოვნა და ეს მოთხოვნა გულისხმობს იმას, რომ ეს შედეგები, ეს ცვლილებები, რომელიც მოიტანა რეფორმა, არის საკმაოდ ცოტა და უფრო მეტია საჭირო და ჩვენ გვინდა მოუწოდოთ საქართველოს ხელისუფლებას, რომ ნუ გადადგამს ამ ნაბიჯს, ნუ შეაჩერებს ამ პროცესს, რომელიც ცირე, მაგრამ განვითარების ტენდენცია ახასიათებს და თუ განსხვავებული ხედვა აქვს ამ ყველაფრის უფრო დაჩქარებულ ტემპებში განვითარების, მაგ შემთხვევაში ჩვენც ჩავგდოს, დაგვიძახოს, განიხილოს ჩვენთან ერთად ეს ყველაფერი და ესე იგი ეს ბაშური ჩართოს ადგილობრივი ორგანიზაციები, ადგილობრივი მოსახლეობა, საერთაშორისო საზოგადოება, მათ შორის ამ პროცესების განხილვის დროს ძალიან კვალიფიციურად ახსნა ბატონმა დავითმა ის პროცედურა, რომელიც ჭირდება ქალაქების შეერთებას. აი ამ შეერთების პროცედურა ჩვენ რო გადავიყვანოთ კალენდარში, მიუსადაგოთ ამ ყველაფერს, არის საკმაოდ დიდი გრძელვადიანი პროცედურა. ჩვენ უნდა გავაუწყდება, რომ ოქტომბერში ტარდება თვითმართველობის არჩევნები და ამ არჩევნებამდე ჩვენ დაგვჭირდება ძალიან ცოტა დრო, 6 თვე დაგვჭირდება თვითმართველობის არჩევნებამდე და ის პროცესი, რომელიც ბატონმა დავითმა აღწერა და დროში ჩვენ მიუსადაგებთ, ეს არის საკმაოდ ცოტა დრო ამისთვის და მათ შორის ირაკლი კობახიძის განცხადებამდე და მოვიშველიო, რომელიც ამბობდა, რომ საკმაოდ უნდა ავწონოთ და მივიღოთ გადაწყვეტილება, ეს რეალურად ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ფაქტიურად დრო აღარ გვაქვს იმისთვის, რომ მოვასწროთ ამ ტიპის გადაწყვეტილების მიღება და ეს დაახლოებით 2021 წლის თვითმართველობის არჩევნებამდე გადასადები საკითხია.
გაკითხე თავარა. შეიძლება თუ არა, ერთი წამით მე სტუდენტებისთვისაც მინდოდა ნახევარი წუთი უბრალოდ ზოგადად ქვეყნისთვის რას ნიშნავს დეცენტრალიზაციის პროცესი. მოკლე პასუხი, რადგან სტუდენტების მოსაზრება მაინტერესებს და ბატონ მიშასთან ბოლო კითხვა. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით ჯიპას ადგილობრივი თვითმართველობის სტუდენტი, ძალიან მნიშვნელოვანი და ტკივნეული თემაა ჩემთვის. ადამიანისთვის, რომელსაც მინდა რომ ზოგადად რეგიონში ვიმუშაო და ჩემი წვლილი შევიტანო, ჩემთვის დეცენტრალიზაცია და დემოკრატია იწყება იქ, სადაც მეტი არჩევითი თანამდებობა, იქ, სადაც მეტი ადამიანია მოსახლეობის წინაშე ანგარიშვალდებული და შესაბამისად მიმაჩნია, რომ ეს იქნება უკან გადადგმული ნაბიჯი თვითმართველობის განვითარებისთვის და დარწმუნებული ვარ, რომ არც გადადგამენ ამ ნაბიჯს. დიდი მედი მაქვს. გისმენთ? მოგესალმებით, მადლობა. ბევრი არგუმენტი მოვისმინე და პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ანუ აშკარაა, რომ ამ პრობლემას ორი მხარე აქვს, მთავრობიდან დანახული პრობლემა და მოქალაქის მხრიდან დანახული. ნუ აშკარაა, რომ აი მთავრობიდან ხარჯებზე და სიძვირეს, ანუ რეფორმის სიძვირეზეა ლაპარაკი და ანუ ხარჯების დაზოგვარო გახსენეს რამდენჯერმე, რომ სხვა გზით შეიძლება გაცილებით ეფექტურად. მე როგორც ვთქვი, ჩვენ ყველა აბსოლუტურად ყველა ასპექტზე მოგვიწევს მაინც ცალკე გადაცემის მიზნა, იმიტომ რომ სამწუხაროდ ამ აი 10 წამი მჭირდება რა რაღაც პატარა ნიშნები. მე თქვენ 6 თვე გაქვთ ალაპარაკოთ და მე ზუსტად 2 წუთი დამიტომა პროდიუსერმა. გისმენთ უნდა დაასრულოთ რა შეიძლება. პოზიცია მინდა თქვა, რომ ჩემი ოცნებაა, ჩემი სოფელი იყოს თვითმართველი ერთეული. მაგრამ ამის არგუმენტი გაცილებით ვიცი რა თქნება, ეს არის ქონება, ეს არის ფინანსები. და ყოველთვის თვითმართველობის რეფორმის დროს მთავარი და ფინანსები და ქონება რჩებოდა გვერდზე, არავინ არ ახსენებდა და ცენტრი ყოველთვის თავს იკავებდა ამის გადაცემისგან თვითმართველობისა. მთავარია ეს მოგვარდეს და მე მგონია, რომ თვითმართველი ქალაქების ბევრი რაოდენობა პრობლემა არ იქნება. გიორგი, 15 წამის 3 სიტყვა თქვენ და ბატონი მიშა და დათო დაამთავრებენ ძალიან სწრაფად. უსამართლობა იქნება, არ აღნიშნო მაგალითად აქ იყო თქვა ჩემი კოლეგები საუბრობდნენ, რომ რაღაც ჩაკეტილი კარია თვითონ ხელისუფლებასთან, ვიტყვი გუშინ ხონდა მაგალითად რაღაცა და იმასთან. არის გუბერნატორთან ხონდა ამასთან დაკავშირებით საუბარი. მე როგორც მოქალაქე, მე არც პარტიული, არც სამსახურებრივი არანაირი არ მაკავშირებს იგივე მეთქვის თქვა ჩვენს დეპუტატთან ირაკლის ესიაშვილთან და ქალაქის მერთან პრაქტიკულად ყოველდღიურ რეჟიმში. ანუ ადგილზე პოლიტიკურ თანამდებობის პირებთან ჩემი როგორც ვთქვათ არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლის თანამშრომლობა მიმდინარეობს. ძალიან კარგი იქნება, ლიზი მთქვა, რომ ვთქვათ რეგიონ განვითარების სამინისტროს ჩაერთას და რაღაც ფორმატი შევიმუშაოთ. გასაგებია, ეგნატე სამი სიტყვა ზუსტად. გარემო ვაჭრებთან დაკავშირებით ჩემი ნათქვამი იყო დადიანების ისტორიულ კომპლექსის შესასვლელში პური გაიყიდება თუ სუვენირი და ამის რეგულირების წესის მიღების შემდეგ ექნება თუ არა მუნიციპალიტეტს მისი ადმინისტრირების უფლება და ბატონი კოტეს ნათქვამს მინდა ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან იყო ესეთი ხშირად ითქვა მათ ინტერვიუებში, რომ თითქოს და ზუგდიდში გამგებელი და მერი ერთ კონკრეტულ ტერიტორიაზე ახორციელებს მის უფლებამოსილებას. მინდა ვთქვა, რომ მერი ახორციელებს ქალაქის ტერიტორიაზე მის უფლებამოსილებას, სადაც 2014 წლის არჩევნებზე რეგისტრირებული ამომრჩეველი იყო 50000, გამგებელი ახორციელებს სათემო მუნიციპალიტეტში სულ სხვა ტერიტორიაზე მის უფლებამოსილებას, სადაც ამავე არჩევნებზე რეგისტრირებული იყო 70000 ადამიანი. შეიძლება თუ არა ეს განხილვა გადაიდოს, ვთქვათ, უბრალოდ გახანძლივდეს ეს განხილვები, თქვენ ძალიან კარგი იდეა მოგვაწოდეთ და მზად ვართ თითოეული ასპექტი, მაგალითად ეკონომიკური, ცალკე გადაცემად გამოვიტანოთ, სოციალურიც ცალკე გამოვიტანოთ, ხარ თუ არა თანახმა და თუ ფიქრობთ, რომ შესთავაზოთ ინფრასტრუქტურის სამინისტროს, რომ არ დაჩქარდეს ეს მოვლენები? პრინციპში ვეკუთვნი იმ ადამიანს, რომელიც ყველა ადამიანს, ვინც აზროვნებს, პატივცემ, გარდა იმისა, რომელიც ახლა ფორმასაც, მე სხვადასხვა ფორმა არსებობს, არსებობს სლენგი, არსებობს არგო და ასე შემდეგ, აუდიტორია შეიძლება კაცს უთხრა, ხო? შენ აბსოლუტურად ტყუილს ამბობ, შეიძლება სხვანაირად უთხრა რა. იცით რომ თქვენი ინფორმაცია დასაზუსტებელია და კამათი გაგზელდება. ამიტომ მეორე შეხვედრაზე, მესამე შეხვედრაზე ასეთი აღარ მოხდება და ამიტომ ჯობი ადამიანები ხშირად შეხვდნენ, რომ ეს მოიხსნას ემოციური ფონი. ეხლა რაც შეეხება ერთ საკითხს. ეს არის საკითხი იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ ალბათ გოგონა მძანა ბოდიში, ალბათონ არ ვიცი როგორ მოგართოთ. მე მინდა სოფელში ვიმსახურო, ან მუნიციპალიტეტში. ჩვენ გვაქვს კიდე ერთი გადაუჭირელი საკითხი. ეს არის საჯარო მოხელის შესახებ კანონი, რომ კაც მუნიციპალიტეტში კარიერული ზრდა არ შეუძლია დაიწყოს
თბილისის გარდა, სამინისტროს გარდა, ყველა მუნიციპალიტეტში უნდა ეწყებოდეს კარიერული ზრდა. ანუ ბატონო მიშა, თქვენ თავად ამბობთ, რომ ძალიან ბევრი დოკუმენტი, გასაგებელი მარტო. ძალიან ბევრი რამ არის მოსაწესრიგებელი. 7-ზე კი არა, მიმული, სკოლა უნდა იყოს თვითმართველობის და ასე შემდეგ. ესე დეცენტრალიზაცია უნდა მოხდეს და დეკონცენტრაციის შესაძლებლობებია. Და მთავარი მომენტი არის ის, რომ ჩვენ გვაქვს, მე ვიტყვი, ჩვენ გვაქვს ქალაქის სხვადასხვა ტიპები. Გვაქვს ქალაქები, რომელსაც არ აქვს სოფლები, მაგალითად ფოთი. გვაქვს ქალაქები, რომელსაც აქვს შემორტყმული სოფლები. შესაბამისად, ამ ტიპოლოგიის მიხედვით, ანუ ერთნაირ დასახლებებს უნდა ქონდეთ ერთნაირი მიდგომა მართვაში. სხვანაირად მართვა არ გამოდის. სხვანაირად რატო გამოდის? მე რატო უნდა გადავიხადო დაუშვათ შეცდომაზე, რომელსაც დაუშვებს ერთი თვითმართველობა, რომელსაც ბიუჯეტიდან ვარ ძე სუბსიდირებას? Და რატო უნდა გადავიხადო მეორე ქალაქმა მისი შეცდომების ეს დებატები გაგრძელდება და ნებისმიერ ასპექტს მიეძღვნება ცალკე გადაცემა, რადგან მე დარწმუნებულია, რომ მნიშვნელობას აბსოლუტურად ყველა აცნობიერებს, თუ რას ნიშნავს დეცენტრალიზაციის პროცესი ქვეყნისთვის. Ძალიან დიდი მადლობა, ჩვენ ორშაბათს კვლავ შევხვდებით ერთმანეთს.